Yağmacı batmak bu. Kavuk çoluçun tema çarpmışın gomis dörü işe sahip. Da memin de gitretrum vidre kavuk gidelim de tam temas. Kada videodet konkretul analizi. Modit kavuk sen o tramoksa zine aleksiyev. Zine aleksiyev çiçön davin ahetrum arabitari çarpma armoktara dedem içi zede bir. Da aşçı izle bu darum moktari. არამედ დაიძირა მიწის ქვეშა სამყარო. სამყარო, რომელიც თანამედროვე ადამიანების ცნობიერებიდან საუკუნეებია გამქრალია. ერთი სიტყვით, ჩვენი ცივილიზაცია, რომელიც ათასწლეულებს მოიცავს, დაცილდა ამ საკითხს და ამ ცივილიზაციას წარმოდგენაც არ აქვს, რომ ჩვენს ქვემოთ მიწის ქვეშ სადაც ვთავდება დედამიწის ქერქი, იწყება სამყარო. რომ აი სამყარო, რომელიც განადგურებულია, რომელსაც ჩვენ ვიცნობთ როგორც ატლანტიდით, როგორც შუმერით, ეს სამყარო დაიძირა. და იძებნა, რომ თითქოს ატლანტიდან რომელიმე ოკეანის კერძია, თითქოს საქარი, თითქოს სიქარი. ყოველთვის კრახს განიცდიდა და განიცდის კიდევაც. რადგან ატლანტიდა არავითარი ოკეანის კერძი არ არსებობს. მიწის ზედაპირზე ხუზად მეტი ამაზე საუბარი. ატლანტიდა, ეს არის უზარმაზარი სამყარო, სამყარო, რომელიც არის დედამიწის ქერქის შიგნით. და ჩვენ დავინახეთ, თუ რამ დაძირა ატლანტიდა. დაძირა იმან, რომ დიდი ცივილიზაციის ხალხმა რაღაც საშინელება გადაწყვიტა, რაც გამოიწვია თხენ პლანეტის დაღუპვას. ამიტომაც კოსმორმა ძალებმა დაძირეს ატლანტიდა. და დაძირვა მოხდა ასე, რომ დედამიწის ზედაპირზე არსებული ოკეანე, რომელიც უფრო მაღლა იდგა ვიდრე ახლა, წავიდა მიწის ქვეშეთში. ერთი სიტყვით, მიწის ქვეშა სამყარო დაიძირა და არავითარი წავლა მიწის ზედაპირზე არ მომხდარა. და როგორც უკვე ვთქვით, არც შეიძლებოდა რომ მომხდარიყო. ამის შემდეგ ჩვენ დავინახეთ, რომ იმ სამყაროდან დაიწყო გადარჩენილმა ატლანტებმა გამოსვლა. მართალია ატლანტიდის კუნძული მთლიანად დაიფარა, მთლიანად განადგურდა ეს კუნძული, მაგრამ გადარჩნენ ღვერთის მოყვარული ატლანტები საკმაო რაოდენობით. ის ატლანტები, რომელთაც ღმერთი თავის შვილებად მიიჩნევდა. და ვიგებთ ეგვიპტური ტექსტებიდან, რომ ის ატლანტები თურმე დედამიწის ზედაპირზე ამოვიდნენ კოსმიური ხომარდით, დარჩეულებული ხომარდით, რომელიც ზღვაზე დაცურავს. ეს ნამდვილად ყველასთვის ახალი იყო, რომ არა ეგვიპტური ტექსტები ნამდვილად ამას ჩვენით ვერ მიხვდებოდით. მაგრამ ჩვენისას ვთქვით, რომ გარდა ატლანტა კუნძულისა, სადაც ცხოვრობდნენ ზემაღალი ცივილიზაციის ადამიანები, ასე ვთქვათ, ნახევარღმერთები, რომლებიც ფლობდნენ ასეთ ფრინავ ობიექტებს, ჩვენი პლანეტის ქერქის შიგნითაც არსებობდა ზუსტად ისეთივე ბუნება, ზუსტად ისეთივე ადამიანების დასახლება, როგორც არსებობს დედამიწის გარეთ ზედაპირზე. უბრალოდ ის ადამიანები მართალია ბევრად დაბალი დონის იყვნენ, ვიდრე ატლანტები, მაგრამ ძალიან მაღალი დონის, ვიდრე ის ადამიანები, რომლებიც ცხოვრობდნენ მაშინ დედამიწის ზედაპირზე. იქნებოდნენ მეთქი, იმიტომ რომ რამის ნახევრად ველური ადამიანები იყვნენ, ღუმებში მაცხოვრებლები აღარა იქნებოდნენ. და ის სწორედ ამ გადარჩენილებმა, ვინც ჩვენი პლანეტაში და ზედაპირზე ცხოვრობდა, მათ დაიწყეს გამოსვლა უბრალოდ. და ამ გამოსვლაში მათ ეხმარებოდნენ თვითონ ატლანტები. და გამოყავდათ ისეთ ადგილებზე, სადაც დედამიწის ზედაპირზე იყო ამოსასვლელები. და ასე ამოვიდნენ ისინი ამერიკის კონტინენტზე, ასე მოვიდნენ ისინი აპენინის ნახევარკუნძულზე, კრეტაზე. და აი ბიბლია გვასწრებს, რომ რაღაც ერთპირი ხალხი, რომელიც დაზრულა და ამოსულა დედამიწის ზედაპირზე და ფეხი დაუდგავს პირველად დედამიწის ზედაპირზე, ასიან ნახსენები ძველ მცხეთურ ხელნაწერში პირველ განთესვისა ჩვენისა პირსა ზედა ყოვლისა ქვეყანისასაო, აი ეს ხალხი, ერთპირი ხალხი,
ხალხი მოსულა რომელიღაც რეგიონში. მეცნიერები მიიჩნევენ, რომ ისეთი ხალხი მოსული არის იმ ტერიტორიაზე, რომელიც დღეს შუამდინარეთით არის ცნობილი. და ჩვენი ვერსიით კი ისინი უნდა მოსულიყვნენ კავკასიის რეგიონში, კერძოდ კოლხეთის დაბლობში. აი სწორედ ჩვენი მიზანიც ახლა ეს არის, რომ ბოლომდე მივიყვანოთ ეს საქმე. კავკასიის რეგიონი გაიმარჯვებს თუ შუამდინარეთის რეგიონი, სადაც პირველად მოვიდნენ უმაღლესი ატლანტები. და სწორედ უმაღლესმა ატლანტებმა დაიწყეს ამ ტერიტორიებზე დასახლება იმ ხალხის, რომელიც მიწის ქვეშეთიდან გამოიყვანეს. და მე მინდა გითხრათ, რომ ამ საკითხის შესწავლის დროს არასდროს არ დაივიწყო თქვენ, რომ როდესაც ისინი მთიან რეგიონებში მოვიდნენ, კავკასიის რეგიონს გულისხმობ კიდევ მე, მათ იქ დახვდათ ადგილობრივი აბორიგენები, ღრმებში მაცხოვრებლები. აი ეს არასდროს არ უნდა დაივიწყოთ, რომლებიც გავა დრო საუკუნეებიდან თანდათან გაადამიანდებიან. თორე ამ ტერიტორიებზე დასახლებას აწარმოებენ უმაღლესი ატლანტები. ანუ თავიანთი ხალხის დასახლებას აწარმოებენ იმ ხალხის, რომელიც თვითონვე ცხოვრობდა მიწის ქვეშეთში. და სწორედ ამ მაცხოვრებლებს ასახლებენ ახლა ატლანტები იმ რეგიონებში, რა რეგიონებში თვითონ მოვიდნენ. ჩვენ როგორ გავიგეთ იცით, წარმოშემდეგი ისტორია ბიბლიის, რომ რაღაც გადაშა ნოე, სემი, ქამი და იაფეთი, თითქოს მაქედან გამრავლდა ყველა ის ხალხი, რომელიც დღეს არის დედამიწის ზედაპირზე. წარმოგიდგენიათ, რა ყველა შეცდომას უშვებთ, აი მგზავსის შეცდომა მე არ ვიცი რა. და დღესაც თქვენ როიცოდეთ, იმდენად არიან შეჭირვები და იმდენად არიან უკვე ჩაციკრულები ამ სისტემის მიერ, რომ ვერც გადაათხმენთ თქვენ ეკლესიის რომელიმე მსახურს და ვერც თეოლოგებს იცით. მე სიმართლე გითხრათ, თეოლოგებზე უფრო მომდის გული ამის გამო, და ეკლესიის მსახურებს ეგენი მაინც მარხვებს იცავენ, ლოცულობენ. ესენი ეს დალოცულები მარხვებს ეგენი არ იცავენ, ლოცვებს ლოცვა არ იცავენ და სწორედ მაინც ილაპარაკობდა. მე სულ მაგას გავიძახე მე, რომ ჩვენი თეოლოგია რაღაც საშინლად არის ჩამორჩენილი ცოდნას რა. საერთოდ უფრო ცუდი შედეგი მოაქვს ახალგაზრდებისთვის ვიდრე ეკლესიას. რა თუნდა ახლა ამას ბევრი ანალიზი რა, წარმოიდგინეთ ერთი რამე. საუბარი არის პიროვნებაზე, რომელსაც ჰქვია ნოე. და ამ დროს ჩვენ უყურებთ სახელის გამო, რომ მას ჰქვია თურმე ნოე, ჩვეულებრივ ადამიანს აუკვევთ ამით რა. მაშინ როდესაც 1000 წელი იცოცხლა ნოე და 1000 წელი იცოცხლა ქვისხანის ადამიანი, ამავე დროს საუბარი იყოს ბიბლიაში იმას, რომ ნოე მერცხდებოდა. ვთქვათ, ვატარებთ ჩვენ ამას ყველაფერს. თითქოს ისე რა, ადვილი ყოფილიყოს რა, ღმერთთან შეხვედრა და ღმერთთან საუბარი რა. პირდაპირ წერია ბიბლიაში, რომ ნოე მერცხდებოდა. ქვისხანის ადამიანი ხდებოდა, ხომ? იგი ამდენად დიდი პიროვნებაა, ხო? ბუდა სწორედ თურმე ბიბლია ჩვენ გველაპარაკება რაღაც დაკარგულ ცივილიზაციას. იმიტომაც ვთქვი მე, რომ ეს შესაქმის წიგნი მარტო ებრაელების არ არის, ეს ყველას იყო ვიღაცის ეს წიგნი. ებრაელთა წიგნი შეიძლება დაიწყოს ჯულის კანონით, თორემ მანამდე რაც ლაპარაკი მიდის ბიბლიაში, კიდე შთამომავლები როა ჩამოთვლილი მე, ეს ლაპარაკი მიდის ძალიან მაღალ ცივილიზაციაზე, ცივილიზაციაზე, რომლებიც მერცხდებოდნენ ხა. რახეთ რა, და ჩავთვალეთ, რომ რაღაც დედამიწის ზედაპირზე იყო წარღვნა და გადაშენდა ყველაფერი, მოუსპეთ დედამიწის ზედაპირზე, ან ეს როგორ დავიჯერეთ? ამდენი ათასობით წლები ამას იჯერებს ადამიანი რა, სიბნელის ეპოქა. აი როგორ ძლებს ტყუილი სიბნელის ეპოქაში ამდენი ხანი და უბნელებს ადამიანს გონებას.
როგორ შეიძლება ეს დაგვეჯერებინა, რომ თურმე ნოეს შთამომავლობა გამრავლდა და იმის შედეგია მერე დედამიწაზე, რომ ხალხი ცხოვრობს რა, აი ზანგებიც და წითელკანიანებიც, აი ეს როგორ უნდა გვეფიქრა რა. ნუ კაი, შუა საუკუნეების ადამიანებს კარგი ეფიქრათ, მაგრამ ჩვენ როგორ უნდა გვეფიქროთ, რომ უკვე გენეტიკას უკვე ამ ხელა შედეგები აქვს რა. და არა, და ბიბლია არც იძახის, რომ აქედან გამრავლდნენ, მათგან დასახლდნენ. და ესენი ასახლებენ მართლა იმ ადამიანებს, ვინც გამოიყვანეს მიწისქვეშეთიდან. ახლა მე ვესწრები და განახოთ ის გზა, რა გზა გავიარეთ ჩვენ, თუ რა ხდებოდა წარმოის შემდეგ და სად ხდებოდა ეს ყველაფერი. ვისაც წაკითხული აქვს ბიბლიის ეს თავები, სადაც აღწერილია ის პროცესი, თუ რა ხდება წარმოის შემდეგ, ის აუცილებლად დამეთანხმება მე, რომ ყველაფერი ისე მშრალად არის მოცემული, რომ არავითარ ისტორიული სახე ტექსტებს არ აქვს. ერთადერთი, რაც მიდის იმ ტექსტებში, სულ მიდის იმაზე საუბარი, რომელმა თაობამ ვინ შვა და ის შემდეგ თაობამ კიდევ ვინ შვა და ასე შემდეგ რა. პირადად ჩემთვის ეს იმდენად მეუღებელი გახდა, რომ მინდოდა რომ ჩქარა გამბევლო ეს თავები, რადგან სახელებიც მძიმეა იქ და ვისი მომცემნო ყოფილიყო, მაშინ ვერ ვხედავდი ამას რა. მაგრამ ხდებოდა ისე, რომ როდესაც რაღაც საკითხი მინდოდა, რომ დამეკავშირებინა რაღაც საკითხთან, ყოველთვის რაღაც ძალა მაბრუნებდა უკანიცით, თითქოს აი როგორ ის შეგზნება მქონდა ისით მე, ნუ მიდიხარო თითქოს რა, ესე ზერელეთა ამ ადგილებიდან რა. ერთი რამდენჯერმე აუარე გვერდი და რამდენჯერმე დავრუნდი რა. და ერთხელაც მოხდა ისე, რომ მართლა დავბრუნდი შესამეცნებლად იქ რა წერია რა. და ახლა მე თქვენ დაგანახებთ ამას რა, რომ რაღაც ერთი პატარა ტექსტი როგორ მთლიანად შეცვლის ყველაფერს. მე სულ მაინტერესებდა, ვინც ეს ციგრი ააწყო ჯერ კიდევ შორულ წასულში, რაღაცის გამო გააკეთებდა აუცილებლად, რაღაც ჩამონათვლებს აკეთებს ვინ მიშვა. შემდეგ ჩემი ყურადღება მიიქცია ისიც რასაკითხმა. მე თვითონ ესეთი აზრი დამებადა, რომ ალბათ იმიტომ არის ეს ჩამონათვლები გაკეთებული, ამით მიხვდეს ადამიანი შემდეგ ისტორიის მანძილზე, რაღაც სახელმწიფოები რო არსებობდა და შემდეგ, ვინ იყო მათი მამა მთავარი, ანუ საწყისები აი სახელმწიფოების ვინ იყო. ეს რაღაც ადგილზე დავინახეთ ჩვენ და აი სწორედ ამის მერე გადავწყვიტეთ, რომ ყველაფერი ვინ შვა, ისინი დეტალურად შეგვესწავლა და დავკვირვებოდით, აბა იძლევა ეს რამეს თუ არა. პირველად ეს შენიშნეთ ქამის შთამომავლობის შესწავლისას და დავინახეთ, რომ როდესაც მის შთამომავლობას სწავლობდით, გამოიკვეთა შთამომავლობის ერთი სახელი, ხეთი. აი მაშინ ჩავთვალეთ პირველად, რომ შეიძლება ხეთი ყოფილიყო ხეთების იმპერიის მამამთავარი, მისი შემქმნელი. და ამით მარტო კი არ დავინახეთ, დავინახეთ ისაც, რომ რადგან დღეს ცნობილია ისტორიისათვის, თუ სად მდებარეობდა ხეთების იმპერია, უკვე ვხედავთ ამ სამი ძმის შთამომავლობიდან ვისად გალაგდა მცირე აზიაში. და ვხედავდით უკვე, რომ ხეთებმა თითქმის მოიცვეს კავკასიიდან სამხრეთ მხარე, თითქმის ევფრატისა და ტიგროსის სათავეები. ჩადიოდნენ კაბადოკიის ტერიტორიამდე. აი ეს გამოჩნდა. და აი ამან მიიქცია ჩვენი ყურადღება. აი თუ მე რატო არ ჩამონათვლები მეთქი, რომ ამით ჩვენ გავიგოთ ვინ შექმნა ის იმპერიები, რომელიც შემდეგ იყო ცნობილი. აგრეთვე დავინახეთ ისევ ქამის შთამომავლობაში კანაანი. და აი ამან კიდე ყველაზე უფრო დაგვაინტერესა, რადგანაც კანაანი არის ქამის უმცროსი შვილი და მასია ნათქვამი, რომ მას შექმნა კანაან ქვეყანა. მე იყო მისი მამა მთავარია. მაგრამ მარტო ეს რო წერებოდა ბიბლიაში, რომ იყო და იყო, აი ესე ჩავთვლიდი ჩვენ,
მაგრამ თანაან ქვეყანა ბიბლიას გაზდებს სუ აღარ ლაპარაკობს ბიბლია ხეთებზე, აღარ ლაპარაკობს იმებზე. ჯერ მანამდეთაც იმდენი არიან ჩამოთვლილები, რომ ალბათ ყველას თავისი სახელმწიფო ექნებოდა, ხო? თავის ტომებთან ერთად შეხვდა რაღაც იმპერიას, ხო? და როცა მე ვახსენებ სახელმწიფოს და იმპერიას, ეს თითქმის ერთი და იგივე რამეა. იმპერიას უბრალოდ არის სისხლით მონაცემავე ტომების გაერთიანება და თუ მაშინ ეძახდნენ იმპერიას, ახლა ეძახით ჩვენ სახელმწიფოს და მეტი არაფერი. ახლა დღეს ცოტა იმპერიამ სახე შეიცვალა, მაგრამ სისხლით მონაცემავე ტომების გაერთიანება ეს არის იმპერიის შექმნა. ხო და რამინდა გითხრა, რამეფერი არ წერია ბიბლიაში და მარტო არის მისი სახელები და საერთოდ ისტორია არ განიხილება იმისა, თუ მეუბნები შედალოცილო რომ აი ამ შვილი ეს იყო, მაშინ გააგზელე რა, შექმნა მაგარ ამ ქვეყანა ვინმე წარმომავალია იგი თუ რა არა და მე რომ მეუბნები მათ სახელებს, ხო მე რას მაძლევს ეგ? არაფერი ამის, არაფერს ამის შესახებ ბიბლია არ იძახის, მაგრამ აი თამის უცროშვილი შესახებ, რომელმაც შექმნა სახელმწიფო ქანაანი, იძახის კი არა. სულ ეგ მიყვება თელ ბიბლიას რა. და მიყვება მარტო იმიტომ კი არა, რომ რაღაცა სახელმწიფო შექმნა და ხეთები წყურს შეუკვნია ხეთებს არა. ეს მიზა, რომელიც შექმნა ქანაანმა, მარტო სახელმწიფოდ კი არ მოიხსენიება, რიგით სახელმწიფოდ. არამედ ბიბლიაში მოიხსენება როგორც მადლიანი მიწა. ქანაანი დღევანდელი ისრაელის ტერიტორიად არის მიჩნეული. მაშინაც კი როცა ბიბლიაში არც ვიყავი ჩახედული ეს ყურმოკრულად ვიცოდი რაღაცები, როგორც უმრავლესობა, ისე ვიყავი მეც. არასამჯეროდა რომ მადლიანი მიწა ყოფილიყო ისრაელი. კიდე ფილმებიდან, კიდე ამიდან, სულ დამნას უყურებდი და სულ გადამწვანს უყურებდი ყველაფერს და და ისაც მაინტერესებდა რატომ უწოდეს იქნებ რაღაცითან მართლა მადლიანი კაცო. არა ეხლა ესე უწოდო მადლიანი მიწა, მე არ ვიცი. წარმოიდგინეთ. არც ბიბლია მაქვს საკითხული, არც მაინტერესებს საერთოდ რა წერია ბიბლიურ ტექსტებში. არც ვარ დაინტერესებული მისი შესწავლით, უბრალოდ ხან გადამიხედავს და ხან კიდე ყურმოკრული რაც მქონდა იმაზე მისაუბრია. და იწყებოდა თუ არა მადლიანი მიწის შესახებ საუბარი, ან ფილმებს ნახულობდი ტელევიზორში, აი აკვიატებული მქონდა რომ არა რა ეს არ უნდა იყოს მეთქი მადლიანი მიწა. მაშინ როდესაც ყველას თერ საქართველოსში და დღესაც ჩვენი ეკლესიის წარმომადგენლებს მიაჩნიათ რომ ისრაელი არის მადლიანი მიწა. აი როგორ გითხრათ იცით, როგორც იწყებოდა ან ტელევიზორში ან სადმე ისრაელის ტერიტორიაზე საუბარი რომ ის არის მადლიანი მიწა, აი რამის არ ვიცი რა, ღიზიანდებოდი იცით. თქვენ თვითონ გასაჯეთ. მეუბნებიან რომ წარმო მოხდა დედამიწის ზედაპირზე და მთელი არსებები განადგურდაო და ადამიანებიცო და მარტო ნოე და მისი შთამომავლობა დარჩაო. ეხლა ერთი გადაავლეთ რა ხახუნა თერს დედამიწას თვალი. და შემდეგ ამის მერე გეუნებიან რომ ქამაო შექმნა ქანაანის სახელმწიფო და ის დღევანდელი ისრაელის ტერიტორიაა და აი დასახლდაო რა. ჯერ მე ადრეს ვქვი ერთი კაც სახელმწიფო რა არის და ქანმა ორი კახეთის ხელა ტერიტორია აირჩიათ, საერთოდ რომ დედამიწა არ არის დასახლებული. წარმოგიდგენიათ? და ეს დაგვაჭერა ეკლესიულობა ვიცი, ორი კახეთის ხელა მიწა ისაც ნახევრად უდაბნო. აი რა შეუძლია მოახდინოს ეკლესიამ რა. წაკითხული ამ ქონდა, წარმოგიდგენიათ, ბიბლია საერთოდ ჩახედული არ ვიყავი, რაღაცა გაგონილი მქონდა და თვალი გადავლებული და არაფრით არ ვიჯერებდი. ვერც კი წარმოვიდგინე. მე რო ქამის ადგილზე ყოფილიყავი, თელ დედამიწა შემოვღობავდი, არავინ არ იყო და ვინ დამიშლიდა ამას. და ეხლა მე რო ეს დამეჯერებინა, კიდე კაი არ ვიჯერებდი რა. რამდენი დღესაც 21 საუკუნეში იჯერებენ ამას და თან ბიბლია ხელში უჭირავთ რა. ისთვის უჭირავთ ეს წიგნი ხელში ამ ეკლესიის მსახურთ, ან ამათ, ან თეოლოგებს, მე დღესაც ვერ ხვდები რა. ყველა უჭირავთ რამე თუ მკითხოთ. არტალია იმის შემდეგ დიდი დრო გავიდა, ბევრი რამ შევიცანი და დღეს მე თვითონაც ძალიან კარგად ვიცი. თუ
რატომ მქონდა აკვიატებული ის, რომ ის არ უნდა ყოფილიყო მადლიანი მიწა. მართლაც მოხდა ისე, რომ მე მომიწია მაგის ხმა, დამტკიცება იმის, რომ ეს მართლა მადლიანი მიწა არ არის. ერთ რამეს მინდა ხაზი გაუსვა, ხარნო რა. ეხლა რო არ დამავიწყოს, ეხლა მომივიდა ეს აზრად, ეს აუცილებლად უნდა იცოდეთ, ვინც მე მისმენთ რა. ხშირად ამ მიწას, მადლიან მიწას მოიხსენიებენ როგორც კურთხეულ მიწას. აი მე გეტყვით ზუსტად ეხლა და ეს კარგად ჩაიდეთ გონებაში. საერთოდ სხვადასხვა რამეა კურთხეული მიწა და მადლიანი მიწა. ეს ერთი და იგივე არ არის. კურთხეული მიწა დედამიწის ზედაპირზე არ მდებარეობს და მადლიანი მიწა თურმე მდებარეობს. ხო და აი ჩვენი ამოცანას, აი ეს მესამე საკითხი მე რო ვიზახე. აი ეგ არის ახლა გადასაჭრელი. არის რომ დღემდე მოტანილი მეცნიერების მიერ, ეკლესიის მიერ, თეოლოგების მიერ თანამ ქვეყანა ისრაელად მადლიანი მიწა. ეგ არის რომ ზუსტად. ეხლა ავტომატურად არ მოხდებოდა ის, როცა ქამის მოთმის შესწავლის დროს ჩვენ დავინახეთ ხეთი, რომელზედაც უკვე ვიფიქრეთ ჩვენ, რომ ეს ქმის ხეთების სახელმწიფოს, რომ დავინახეთ, რომ ქანი ქმის ქანაან ქვეყანას და ის არის მიჩნეული ისრაელად. ხო და ისმა მინდა მე რომ აი ამის მერე ავტომატურად გინდა თუ არა, ხო დაფიქრდება ადამიანი რა, რომ ბიბლიაში ხო უნდა ეწეროს ის, თუ ვინ იყო მამა მთავარი საქართველოს სახელმწიფოსი. მართალია მაშინ მაგას საქართველო არ ერქვა, მაგრამ რაღაცა ხო ერქვა. ჩვენ ვიცით ისტორიულად საქართველოს ტერიტორიაზე რა იმპერიები იყო და რა ერქვა იმ იმპერიებს. და ძალიან ძლიერი იმპერიები რა თან. ვიცით აი კოლხეთის იმპერია. ახლა სიმართლე გითხრა, მე თუ რამე შემეშლება აქ არა, მე ისტორიკოსი არა ვარ და აქეთ მჭირდება მე დახმარება თქვენი. ვინც ახლა ამ საკითხს შემოპონვას გამიწევს ან დამეხმარება, მადრობის მეც მე იმას არავის არ ვეტყვი. მე მესმის ისტორიკოსების გარო არსებობდა კოლხების იმპერია, ძალიან ძლიერი კოლხეთის მიწაზე, ხო? ვიცი, უძველესი მესხები, ლაზები, ვისაც არ უნდა შევეკითხო დღეს ჩვენ. თუ ვინ ყავდა ქართველებს ის პირველი წინაპარი, საიდანაც იწყება ქართველთა მოტყვა. ვარი ცნობილი რომ პრო ქართველები არ თუ ქართველთა წინაპრები იაფეთის მოტყვის აია. ხო და ეხლა დაუბრუნდით მაშინ იაფეთის მოტყვას, როგორ არის ის აღწერილი ბიბლიაში. თქვენ ვერ მონახავთ ერთს ისეთ სახელს, რომელიც მიგანიშნებდათ იმაზე სასრულში, რომელი ტომები ცხოვრობდნენ საქართველოს ტერიტორიაზე. ეგ გახსოვთ, ქამის შთამბალობის ჩამოთვლის დროს იქ გამოჩნდა ხეთი, რამაც მიგონიშნა ხეთების იმპერიაზე. კიდევ ვიმეორებ, იაფეთის ჩამონათვალში არ არის ისეთი სახელი, რომელიც ის სახელი მიგვანიშნებდა, რომ აი თურმების შთამბალობები ყოფილან შორეულ წარსულში ქართული ტომები, ქართველი და თამ წინაპარი მოდგმები. არ არის ესეთი რა. მაგრამ მიუხედავად ამისა, კიდევ ვიმეორებ, თქვენ ვინ მეცნიერებს შეეკითხოთ, ისინი აუცილებლად გეტყვიან თქვენ, რომ ქართველები არიან იაფეთის შთამომავლები. ეს რომ მეკითხო, საიდან იციან ეს, რომ ქართველები არიან იაფეთის შთამომავლები? საიდან შემოძვირფასებო? და მითოლოგიიდან. დაი რა წერია მითოლოგიაში? აი ასეთი რამე წერია ქართულ მითოლოგიაში. ქართლოსი, ქართველთა მითიური წინაპარი, ბიბლიურ ნოეს ძის იაფეტისაგან, თარგამოსის ძე, ცხეთოსის მამა, ცხეთის ამშენებელი, ძმათა შორის უხუცესი და მთავარი, მისი ძია უფროსის. თარგამოს რვა შვილი ჰყავდა: ჰაოსი, ქართლოსი, ბარდოსი, მოვაკონოსი, ლევანოსი, ჰეროსი, ავკასოსი და ეგროსი. შესაბამის მხარეთა და ტომთა მამამთავარნი. აი, მაშინ მამამთავრობა იყო, მეფეები კი არ იყო. გაძლიერებულმა ძმებმა აღარ ინებეს დიდი ბიბლიური მონადირის ნებროთის ბატონობა და მოკლეს
ჰაუსმა მოკლა ისრით ზედა არარატსა. ქართლოს უხუცესი და მთავარი მათი მოვიდა სად ერთვის მტკვარს არაგვი. აღაშენა ქალაქი და უწოდა სახელად თვისი ქალაქსა მას ქართლოს. ქართლოს, ესე იგი ქალაქს უწოდა. ამ ქალაქის სახელის გამო დაფეწერია, რომ მთელ ქვეყანას ეწოდა ქართლი. მისი სახელი იქცა საფისრად ქართლოსიანთა სამეფო გვარის მამამთავრად. მემატიანეს ცნობით მას ჟამსა სხეთოსის მამასახლისობის დროს დაივიწყეს დამბადებელი ღმერთი და იქნეს მსახური მზისა, მთოვარისა და ვარსკვლავთა ხუთთა, ხოლო მტკიცე და უფროსი საფიცარი მათი იყო საფლავ ქართლოსისა, რომელიც არმაში, ქართში დაკრძალეს. ეს ტექსტი უნდა იყოს ჭეშმარიტი. და რატო ვიცი? მართლა არის ქართლის სახელმწიფო, მართლა ერთ-ერთ ჩვენს ქვია კავკასოსი და მართლა არის კავკასიონის ქედი, ერთ-ერთ ჩვენს ქვია ეგრისი და ეგრისის სამთავრო მართლა იყო. ლაპარაკი აგრეთვე ჰაოსეც, რომ ურარტოს სახელმწიფო ჰაოსიანებს ეკუთვნოდა, იმ შემდეგ რომ არმენია შეიქმნა და შემდგომ სომხებად არიან ცნობილი. ესეთი ინფორმაციები არსებობს რა. ეხლა აქედან რადასტუმრა უნდა გამოვიტანოთ ჩვენ. არ უსაყვედუროთ მეცნიერებს, დაჭირდებათ და მითოლოგია ეს არის რეალობა. დაჭირდებათ და მითოლოგია არის გამონაგონი. გახსოვთ მე ერთ ლექციაზე ვთქვი, აღარ უნდა გადაწყვეტს ბოლო-ბოლო, მითოლოგია ეს რეალობა თუ არის გამონაგონი. მე კიდევ და კიდევ ბევრჯერ გავემეორებ ამას, რომ მითოლოგია არავით არის გამონაგონი არ არის. და როდესაც ჩვენ ვიწყვით მითოლოგიას, რომელიც ძალიან კაი სიტყვაა, მე თუ მკითხავთ რა, ყოველთვის გონებაში უგულისხმოთ, ანუ მისი შინაარსი უნდა იყოს წარუმდგენელი ცივილიზაციის ისტორია და ნუ ახლომახლო წარმოშედგომა. აი ეს დამემახსოვროთ რა. და ეხლა მე მინდა თეოლოგებისა და მეცნიერების გასაგონად თქვა, თუ კი მე მესმის თქვენი რაღაც რაღაცეებში, განაცნელია რომ თქვენს გაიგოთ ჩემი, ანუ რას გულისხმობთ ისიც. მე ვიცი თქვენ რატომ მიიჩნიეთ ბევრი საკითხები მითებად, გამონაგონად. ნამდვილად ამაში მეც არ გამტყუნებთ, იმიტომ რომ თქვენ და დღემდე არა მარტო თქვენ, არამედ მსოფლიო ისტორიკოსებსაც კი წარმოდგენა არ აქვთ მეთქი, მეტი რა გითხრათ ხახმო. მიწის ქვეშა სამყაროზე. დღეს ამაზე წარმოდგენა ექნებათ მხოლოდ და მხოლოდ ქართველებს. ნუ არიციან და ეხლა რა მაგიგორის რა, რომ არსებობდა და დღესაც არსებობს მიწისქვეშა სამყარო, სადაც ცხოვრობდა უზარმაზარი ცივილიზაციის ხალხი, რომ კაცობრიობის ისტორია ისე კი არ განვითარებულა, როგორც დღეს არის ჩამოყალიბებული ადამიანის ცნობიერებაში. თითქოს ყველგან თელს დედამიწის ზედაპირზე იქნება ეს აპენინის ნახევარკუნძული, იქნება კრეტა, იქნება კავკასიის რეგიონი, თუ სადაც გინდა გაიხედეთ, რომ იქ ცხოვრები ადგილობრივი აბორიგენები თითქოს და განვითარდნენ დროის განმავლობაში, გადიოდა დრო, გადიოდა დრო და გაიდადგა ისეთი ჟამი, რომ ისე განვითარდნენ, რომ იქ შუმერებად გადაიქცნენ, იქ ძველებად გადაიქცნენ და პირამიდები და ზიქურადები აშენეს კავკასიაში, კი თავისით გამოიგონეს მერე იმ ყოფილმა ველურმა ტომებმა, როგორ დაემუშავებინათ რკინა და თითქოს იქ აბორიგენები ისე განვითარდნენ, რომ მერე რომის იმპერია შეიქმნა და ანუ ფაქტურად ეს ყველაფერი დაკავშირებული არის დღეს დროსთან. აი ამაში ცდებიან ისტორიკოსები, ეს არ მომხდარა დედამიწაზე. ადგილობრივი აბორიგენების განვითარებით
არ განვითარებულა ცივილიზაცია, იმიტომ რომ თვითონ ადგილობრივი აბორიგენები არ იყვნენ განვითარებული და არც განვითარდებოდნენ დამოუკიდებლად, გინდათ 10 ჯერ იმაზე მეტი დრო გასულიყო. მე ადრე ლექსებში მაქვს ნახსენები ეგრო, ადგილობრივ აბორიგენებს გაუმართლდათ, მართალია მათ არ გაუმართლდათ ფიზარტრადაში ცხოვრდა, მაგრამ გაუმართლდათ იმით, რომ ისინი იძულებული გახდნენ დაეტოვებინათ რაღაცა ისეთი სინათლე, რომელსაც ისინი არც არ დატოვებდნენ. და იძულებული გახდნენ ამოვიდნენ დედამიწის ზედაპირზე და ავტომატურად მოვიდნენ იქ, სადაც ასე თუ ისე ცხოვრობდნენ ეს აბორიგენები, ხო? მათ ერთი ხელის მოცვით შეძლო უყოლა ისინი გაენადგურებინა, მაგრამ ამას არ გააკეთებდნენ. ძალიან ზემაღალი სულის ადამიანები იყვნენ ისინი და სწორედ მათმა დაიწყეს მეთქი დასახლება იმ ატლანტების, რომლებიც გამოიყვანეს მიწისქვეშა სამყაროდან და პლუს კიდე დრო გადიოდა უკვე თვითონ ადგილობრივი აბორიგენების ადამიანებთან და მერე ნახოთ რომ ისინიც უკვე ჩაერთვებიან სახელმწიფოს მართვაში, სახელმწიფოს წევრები გახდებიან, თორე თავი და როცა ესენი სახდებიან ველურტომებს რა იყო მოიყვანდა თავი და გვერდზე ხوار დაიჯერდა სადისები და სადისები და აი ამის შესახებ საუბროს თვითონ ქართული მითოლოგიას და მითი და გამონაგონი დავარქვით, რომ ქართლოს ის მოსვლით საქართველოს ტერიტორიაზე მოდის დიდი ატლანტის შულთაშვილი. წარმოგიდგენთ რამხელა პიროვნება ქართლოს სახით მოსვლით დედამიწაზე. და იმიტომ წერია, რომ მან შექმნაო სახელმწიფო, სიგმანამდე სახელმწიფო არ არსებობდა, ხო? და სახელმწიფო შექმნა ხალხურ ეს რა არის ისიც? ეს არის ცივილიზაციის უკვე დონე, იმიტომ რომ სახელმწიფო სტრუქტურები გჭირდება, ის გჭირდება, ის გჭირდება, დამწერლობა გჭირდება. აი ამაში ცდება ჩვენი მეცნიერება, ცდება ძალიან, როცა მიიჩნევს, რომ ადგილობრივი აბორიგენების განვითარებით შეიქმნა ცივილიზაციები კავკასიის რეგიონში. და ქართლოსის მოსვლით ერთი საინტერესო რამე ჩანს. და რა? ჩვენ ხედავთ ბიბლიის მიხედვით ვერ ვიგებდით რა ვისი წინაპრები ვიყავით, მაგრამ აი ქართული მითოლოგიის მიხედვით უკვე გავიგეთ. როცა ქამის მოდვას პიტხულობდით და ვინახეთ თუ არა ხეთი, უკვე მიხვდით რომ ხეთების იმპერიაში შემავალი ადამიანები ქამის წარმომავლები არიან, ესე ვთქვით ქამიტები არიან. და ვინახეთ ისას თუ რა რეგიონი ეკავა ქამის თავმავლებს. ეს არის ნუ კავკასიიდან სამხრეთ მხარე, აი დაახლოებით ესე რომ წარმოვიდგენთ რამე ზუსტად როგორ უნდა თქვა დღეს, იმიტომ რომ გაიხედა ლუკაზე ხან ერთი ხატია, გაიხედა მერე სვანერად ხატია ის ქვეყანა, ვერც გაიგებ იმ დროს როგორ იყო, ახლა თან მე ახლა ისტორიკოსი არა ვარ და საიამოვნო ვიცოდე, მაგრამ მე რასაც უყურებ და რასაც ვანალიზებ და რაც ჩემამდე დადის, აი ხეთები და ნაცხოვრები იყვნენ თავიდან, მე ალბათ ჩამოიწადნენ, ხო? ძალოვნობრივად ესე მოხდებოდა, გამრავლდებოდნენ, ხო? მაგრამ აი ამ პერიოდს ვიძახი მე, ქართლოსის პერიოდს და აი ამ პერიოდის დროს ხეთებს როგორც უყურებ მე, თუ აღწევი რა თქმა უნდა, უკვე ჩამოსულები არიან ვანისტვის ქვემოთ, აი სადა იცით, სათავეებში, ტიგროსის და ევფრატის სათავეებში, აი ესე მივიჩნევ მე რა. და ქართლოსის მოსვლით ქართლის ტერიტორიაზე, როცა უკვე სახელმწიფო იქნება, პირდაპირ ჩანს აქ, რომ ქართლოსი შთამომავლებს, ანუ ქართლოსიანებს უკავიათ აი დღევანდელი საქართველოს ტერიტორია. მაგრამ ერთ რამეზე მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო. გასაოცრად ისი გვაქვს ჩვენ დაწყებული ეს ყველაფერი, რომ განიფათენ ზღვისპირა ხალხიო და მათღო წერია მითოლოგიაში, ქართლოსიო მოვიდა მტკვრისა და არაგვის შესართავთან, საიდან მოვიდა? და მე დარწმუნებული ვარ, როცა გაფანტო ხდება ზღვისპირეთიდან, ის ზღვისპირეთიდან მოდის შუა ქართლში, აქ მის სახელმწიფოს. მაგრამ კიდე მინდა გითხრათ მე ერთი რამის შესახებ, რომ საგაფარდა მართლა ზღვისპირეთთან ხალხი, ეს უარ არ ნიშნავს ახლა იმას, რომ ეხლა აქედან წადით და მოსული აღარ გნახოთო. იქ რა თქმა უნდა ვიღაცა დარჩებოდა თავისი ენი, თავის ტომებთან ერთად. სულ ნიშნავს გაფანტვა იმას ახლა იქიდან, რომ იქიდან მთელი ზღვისპირეთი დაეცალა ვიღაცას, ხო? იქ დარჩებოდა ვიღაცა ქამის მოდგმა, უკვე დავინახე დაახლოებით სად იქნება. აგერ ქართლოსმა დაგვანახა იაფეთის მოდგმა,
რა ადგილებს იკავებს კავკასიის ტერიტორიაზე. მაგრამ სად არიან სვიმის მოდგმის ხალხი? და მეცხრე თავს თუ თქვენ გადაშლით, თქვენ დაინახავთ საინტერესო რაღაცას. იქ ერთ ადგილზე ქამს დაწყევლის ნოე, ნუ დღემდე მე არ ვიცი სიმაშე გითხრათ რა დაწყევლის რა და ის მომცემია არ ვიცი რა გადასასწრული იყო, მაგრამ აი იაფეთს და სემს დალოცავს და იაფეთს ეუბნება, რომ გაიფართოვოს იაფეთმა ტერიტორიები, მართლაც სიტყვა ტერიტორიები არ არის, მაგრამ ალბათ გამოჩენილია და იცხოვროს სემის კაროებში. ანუ იაფეთი შთამომავლობას უფრო დიდ ტერიტორიებს აძლევს და ამავე დროს ეუბნება სემის კაროებში იცხოვროს. რაღაც უნდა ამას ლაპარაკი, რომ სემი და იაფეთი ერთად ცხოვრობენ რა, ანუ სემიტები და იაფეტიანები. და რაღაც ნათქვამი არის, ეს უკვე ჩემი ვერსიაა, რომ გაფართოვდეს იაფეთის ფართობიო, მე ვფიქრობ, რომ იაფეტიანებმა, ანუ ქართლოსიანებმა მოიცვეს კავკასიის ქედიც, ანუ მარტო კოლხეთის დაბლობი და მისი ქვედა ნაწილი, რა სადაც უფრო სწორიანია დაგი და სადაც უფრო მოსავლიანია ნიადაგი. და მიდივარ იმ დასკვნამდე, ქართლოსიანები იკავებენ კავკასიის ქედსაც. და ისეთი შთაბეჭდილება მჩება, რომ მთელი კავკასიის რეგიონი ქართლოსიანთა სისხლით ნათესავები არიან. ანუ ქართველებისა და იმ კავკასიის რეგიონის სისხლით ნათესაური კავშირი არსებობს. ეხლა მე რამდენად არსებობს ჩეჩნებსა, ინგუშებსა და ასე შემდეგ და ისე შემდეგ, ეხლა მაგას მე საიდან ვიტყვი, მაგრამ აი რასაც ვარ ისეთ დაგვირებული, რომ ოსებთან მაგალითად ქართველებს ჩვენ გვაქვს ალბათ ძალიან ახლო სისხლით ნათესაური კავშირი და რატომ მანდა მაინც ოსები ვახსენე, იცით? და ეს ეთყობა ალბათ ადრე იცოდნენ ეს კარგად რა და რატო ვიზად ვიცით ამას? საქართველოში ძალიან აქცევდნენ ადრე ყურადღებას კუთხურობას. ამის მე მოვესწარი და ეხლა იმ დროს რაღა იქნებოდა, ხო? ბებიაჩემი სულ მაგას იძახდა ხოლმე, ეხლაც მაგონდება, რომ არ უნდა მოეყანაოს სხვა კუთხიდან ცოლიო, ხოვეუნებოდითო, რომ რაჭველმა რაჭველი უნდა მოეყანოსო, გულუმა გულული უნდა მოეყანოსო, მეგრელმა მეგრელი უნდა მოიყანოს ცოლათო. იმიტომ რომ მაგათო თავენ წესები, თავენ და ყველა თავის წესებით უნდა იცხოვროს. და ბებიაჩემი ვიღაც გლეხმა რომ მოიყანა სხვა კუთხიდან, ვიღაცა გლეხის გოგო იმაზე ლაპარაკობდა და ის არ მოწონდა და რატო თქვიცი ესა? თამარ მეფე ხარხნო მიათხოვეს იმას დავით სოსლას. ხა როგორ ფიქრობთ? იმ ძველ წასულში რომ ეს ცნობილი არ ყოფილიყო დედოფლის ესე მითხოვება, დედოფლის კი არა მეფის ბოლოს და ბოლოს. მეფე კარის მითხოვება იქნებოდა ოსე? ა პირდაპირ არის რომ იცოდნენ ძველად ქართლოსიანებმა, რომ ოსებსა და ქართველებს შორის, ანუ კავკასიის დასახლებებს შორის პირდაპირ სისხლით ნათესაური კავშირი იყო. ისე არ გააყოლებდნენ. მარტო იმიტომ რომ თითქოს რაღაც შვიდობა უნდა ყოფილიყო, მაგიტომ გააყოლებდნენ ახლა იმას. ეგეთი რაღაცები მე ცოტა იქით მერე დაიწყო. აი ეს მაფიქროს მე, რომ მთელი კავკასიის ხალხი ერთმანეთის სისხლით ნათესავები არიან. ჩვენ ჯერჯერობით განვიხილეთ იაფეთის და ქამის მოდგმა. მაგრამ არაფერი არ გვითქვია სემის მოდგმაზე. რა სემსაც უნდა გავყვეთ რა ჩვენ? აი ნახოთ ეხლა სემის შესახებ რა წერია. ვინ იყვნენ სემის შვილები? ეს თავი ისეთი მძიმეა, რომ არ ვიცი რა. აი როგორ გადმოგცეთ და მე ის ემოციებიც მინდა და განახოთ. აი როდესაც მე ამ საკითხებს უყურებდი, რატო ვბრუნდებოდი და მაინც ვერაფერს ვერ ვხედავდი აქ? ერთი დღეს დადგა და რაღაცნაირად მივაქცია ყურადღება რა. რომელსაც რატო მივაქცია ყურადღება არ ვიცი. და აი ახლა ნახავთ რა, უყურეთ რას. შეეძინა შვილების სემსაც, ყებერის ზეთა მამას, იაფეთის უფროს ძმას. ნუ ეს გასაგებია, რომ სემი არის იაფეთის უფროსი ძმა, ესე ხომ თქვით ჩვენ? მაგრამ დავკვირდით, აქ არის შეცდომა ერთი რაღაცის. შეეძინა შვილების სემსაც, ყებერის ზეთა მამას. აქ უნდა ეწოდოს მამამთავარს.
თორე რა გამოვიდა რა ყედერს რო შვილები ყავს იმათი мама სემი რაღაც იმათი ბაბუა სემი ყედერის ზეთა мама არის თვითონ ყედერი დღემდე ესე იყო ყოველთვის და ეხლა როგორ არის აი აქ შესტომარი აქ აკლი ეთყობა мамам თავარს ეს კი ბატონო ყედერის ზეთა мамам თავარი მართლა არის სემი იმიტომ რომ მართლა ყედერის ზეთა мамам თავარი კი არის ყველას мамам თავარია სანამ ის ცოცხალი იქნება ვინც რა სახელმწიფოც არ უნდა შეკვნას რამდენი შვილიც არ უნდა გააშინოს რამდენად არ უნდა დაიქსაქსონ ისინი მაინც დაემორჩილებიან სემს ვიდრე სემია ცოცხალი ხოლო შემდეგ სემის უფროს ვაჟს ხო და კიდევ მეორე იწყება თუ არა ეს ტრიქონი შეეძინა შვილები სემსასო ყებერის ზეთა мамам თავარს ესე უნდა თქვათ რა мамам თავარს მე სხვათა შორის ესე როდესაც ზერელეთ კითხულობდი და უბრალოდ გავირბინე სადგური ჩათრი მქონდა იმთავიდა რომ პირველი შვილი სემის არის ყებერი ეს ესე ჩავთვალე იმიტომ რომ იწყება თუ არა ეს ტრიქონი ყებერია ნახსენები ანუ იცით როგორ არის ნახსენებიო? აი, სემსაც შეეძინაო შვილებიო. იცით რომელ სემსო? რომელიცო ყედერის შვილების мамам თავარი იყო. აი, იმ სემს შეეძინაო შვილებიო. ხო და ვიფიქრე რომ ყედერით იწყება რა და ყედერია პირშო სემის რა. და მე დავაკვირდი კარგად რა ამ ადგილს. ეს ადგილი ძალიან მაგარ რამეზე გავუყვას ჩვენ ახლა რა. გამიკვირდა რა, აი, ნახეთ, რომ ყედერი არ არის პირმშო, ანუ პირველი შვილი. უყურეთ? აი, შემოთვლა როგორ მიდერა, რომ სემიზენი, ელამი, აშური, არფაქსადი, ლუდი და არამი. შემდეგ არ არის საინტერესო თავი და შემდეგ არფაქსადზე წერია, უყურეთ? არფაქსადმა შუა შალახი და შალახმა შუა ყებერი. აი სად არის? უყურეთ, შვილთა შვილი გამოდის ყებერი, ხედავთ? მე რომ მეგონა რომ პირშუარი და პირველი არა, შვილთა შვილი გამოდის ყებერი. შემდეგ ერთ ტექსს ახლა მე სპეციალურად გამოვტოვებ და მერე გამოვიყენებ ამ ტექსს. შემდეგ კიდე მიდის ყებერი, შემდეგ ამანიშვა, იმანიშვა, თქონდა იკითხოთ ეს ადგილი და წარმოიდგინეთ რა საინტერესო ყოფილა და 4 ჯერ ისე გავიარეთ ეს ადგილი ჩვენ, რომ საერთოდ არ გვაინტერესებდა და არც დავკვირვებივართ რა. და აი მივადექით ერთ-ერთ პიროვნებას, რომლის სახელი არის თერახი. ესაც დიდ არაფერს არ იძლევა, მაგრამ უკვე ისტორია იწყება, იცით? და იმიტომაც ვთქვი მე, რომ ვინც ამ წის ქმნიდა, არავისი არ ამახვილებს ყურადღებას, ამდენი დიდი პიროვნება იბადება, ხო? და მინისტრაფის იმიტომ მიყვება ამ ჩამოთვალზე არაფერს არ იძახის იმაზე, რომ ვიღაცასთან უნდა მკითხველი მიიყვანოს რა. და აი მართლა მიიყვანა. ნახეთ, გამოჩნდა აი ამ ჩამონათვალში, ამანიშვა, იმანიშვა, ეს სემის მოდგმაზე ვლაპარაკობდნენ რა. აი რა წერია შემდეგ. მივდივართ ერთ-ერთ პიროვნებასთან, რომლის სახელი არის თერახი. და ნახეთ რა წერია. ეს არის მე-11 თავში. 70 წლისა იყო თერახი, როცა შვა აბრაამი, ნახორი და ჰარანი. აი, მე მინდა გითხრათ ახლა ერთი რამე. აი, სემის მოდგმაში გამოჩნდა აბრაამი. თუ რამე იცის კაცობრიობამ ძველი აღთქმიდან აბრაამის სახელი და მოსეს სახელი იცის რა. ყველა თითქმის. და აი შემდეგი პარაგრაფები უკვე ისეც საკითხს საუბრობენ. აი რო იტყვიან, აი ისე გაგვიზნებ ამ საკითხში გარკვე ის მე პირადად ისე გამიზნებ ამ საკითხში გარკვევა, რომ რაღაცა რო ავაწყე მეგონა ყუყულასავი დამენგრა მერე თავზე რა. და ეს თქვენ უნდა წაიკითხოთ უკვე და დაიწყოთ აი მის შემეცნება რა. აი შემდეგ პარაგრაფში ეს არის 28 პარაგრაფი მე-11 თავის ლაპარაკი არის აბრაამის ძმის სიკვდილზე. აქ არაფერი ისეთი არ არის, მაგრამ აი სად არის უყურეთ ახლა დააკვირდით აი ამ ტექსს. აი ეს ტექსტი აფეთქებს ახლა ყველაფერს. მოკვდა ჰარანი მამამისის თერახის სიცოცხლეში. მამამისის სიცოცხლეში, მამა ცოცხალი ყავს კიდე რა, თერახი ცოცხალია კიდე, როცა მოკვდა ჰარანი.
და ნახეთ და სად მოკვდა და ნახეთ რა სიძახის მოკვდაო თავის სამშობლო ქვეყნად ქალდეველთა უში და მოგიგენიათ თითქოს არაფერი ხო ქალდეველთა უში ჯერ ეგეთ როგორ არაფერი საერთოდ საიდან გამოთქვა ეხლა სიტყვა ქალდეველი და აქ ნახეთ რა წერია რომ აბრაამის სამშობლო ეს არის ქალდეველთა ური წარმოგიდგენიათ ეხლა მე რა დღეში ჩავარდებოდი რომელმას თქვი რომ გოლფეთის ტერიტორიაზე უნდა გალაგებული იყოს ესენი და სემიც კამის და იაფეთიც თავიდან რომ მოვიდნენ სანამ გაიფადებოდნენ და გაიშლებოდნენ და გაიშლებოდნენ ერთად ცხოვრობდნენ იმიტომ რომ კიდევ მეორე მეცხრე თავში წერია ეს რომ გაუფართოვდეს ფართობიო იაფეთსო და სემის კარვებში იცხოვროს მან და ამიტომ ვიძახი მე რომ ისინი ერთად ცხოვრობდნენ ჩვენთვის რატო არის ეს ესეთი ძიმე ეს ადგილი და ხუხულასავით ჩაუმეშალებათ კი ყველაფერი და ამას უკვე მოუცილდი კი არა ამ საკითხს რომელსაც ეს 4 ჯერა უარე მეთქი გვერდი ამას ვეღარ ვეშობოდი და თვეების განმავლობაში მინდოდა მომენახა ისეთი რაღაცა რომ ის რაღაცა რა სავაწყის არ დაنگრეულიყო რა და ვერც ხედავდი სად შეიძლებაოდა რომ ეს პატარა ესეთი კვანზი იქ შესაძლებელი ყოფილიყო რომ გახსნილიყო რა და ახლა ალბათ ბევრი ეფიქრებს რომ ნუ кай თუ ძარია ქალდაველთა ურში მოკდაო რა არის რომ რა მოხდა რომ მაგით და ეგ ამტკიცებს რამეს რომ ასე რომ შავი ზღვის პირეთში არ არიან ესენი იქნებ იყო შავი ზღვის პირეთში ქალდაველთა ქვეყანა ქალდაველთა ურის ურთან ერთად საქმე იმაშია ჩემოძირფასებო რომ აი აქ როცა აბრაამზე ნაპარაკობს და თავის სამშობლოშიო ქალდეველთა უშიო ანუ სამშობლოდაც თავის სამშობლო იყო ის იქ დაიბადა ხო აბრაამ ქალდეველთა უშიო აი აქ რა ქალდეველთა უზეც არის ლაპარაკი ეს არის ნამდვილად შუამდინარეთი ეს ახლა მე დამეჯერეთ მაგას მომახსენებ რატომ მივიჩნე მე ამას შუამდინარეთი ისეთი მარტივია და მოუკიდებლად მიხვდებით მაგას რა აი ეს არის ქალდეველთა ორი სადაც აბრამი არის დაბადებული და სადაც დაასაფლავეს ჰარანი ეს ქალდეველთა ორი არის შუამდინარეთი აი ნამდვილად შუამდინარეთი რა და ამიტომ არ არის ახლა აუცილებელი მის გარკვევა საიდან გამოტყრა ჯერ სიტყვა ქალდეველი ეს რაღა არის მეორეც კიდე აბრამი შუამდინარეთია და წარმოიდგინეთ რა საინტერესო რამეს მივიღებთ იცით რომ ამტკიცებს ვერი მეცნიერი იმას, მე მომისმენია ეგ, იცით, რომ შუამდინარეთიდან არიან მოსულები კავკასიაში, ქართველი მოდგმები და კავკასიური ხალხი. ეგეთი თეორიას არსებობს. და აი ამ ტექსტების შემხედვარე და ამის ანალიზის შემხედვარე მართლა დაუშვებ ამას, რომ ეგრე იყოს. და წარმოიდგინეთ ახლა ჩვენთვის რა იყო, ჯერის გაარკვია ეს ქალდეველი საიდან გამოვარდა. მერე კიდე ის რომ თუ კოლხეთის ტერიტორიაზე არიან სემი, კამი და იაფეთი, სემის მოდგმა არის თვითონ აბრაამი და რა უნდა ამაში ქალდეველთა უში. მაგრამ იწყება თუ არა სემის შთამომავლობის აღწერა ბიბლიაში. პირდაპირ ეგეთივე რამეა ნათქვამი, რომ ეს სემიო ყებრიშუთა მამამთავარი იყო. ხასი აქ გასმული იცით? ყებერი შუთა მამამთავარია. და მე მაშინ გითხარით, რომ ყებერი მე მეგონა, პირშო და ალბათ ყებერით იწყოს მეთქი და განახეთ და უგვირდით შილთა შვილია. მესამე თაობა რა. ყებერი. პირშო არ არის. მაგრამ რატო გაუცვა ხაზი? ვინც წერს ამას? რა, თუ ყებერის შილთა მამამთავარია, ყებერთან ერთად სხვა შულების აყავს კიდე სემს. იმათი მომთავარი არ არის, თუ რა? ამ ყებერს რატო გაუსვა ხაზი ეს? და გამიყვირდა ისით მე. აი ამას მივაქცია ყურადღება. ეს ყებერით რატო დაიწყო მეთქი? ვინ იყო ეს ყებერი რომ ამით დაიწყო სემის მოდგმა და ამას გაუსვა ხაზი რომ ეგაო სემიო
ყებერიშვილთა მამა მთავარი იყო. ყებერიშვილებში იბადება უკვე აბრაამ. და აი მე გახსოვთ გითხარით, რომ ერთ ტექსტს განახლავთ მეთქი, რომელსაც გამოვიყენებ მე და აი ამ პატარა ტექსტმა, რომელიც თითქოს არაფრის მომცემი არ არის, სიმართლე გითხრათ, გადაარჩინა ჩემი ვერსია და თუ იმას მაინც სხვა აზრი გექნებათ, მაშინ არ გადარჩენილა და ეგ არის რა. აი დააკვირდით ამ ტექსტს, ისე მეათე თავს დაუბრუნდით, აი როგორ გიწევს ადამიანს ყანიკით გადასვლა, მე აქეთ გადმოსვლა. აი 25 პარაგრაფში მეათე თავის წერია: ყებე შეძინა ორი ძე, ერთს ერქვა ფელეგი, რადგან მის დროს გაიყო ქვეყანა. ეხა დავაკვირდეთ ერთ რამეს. ქართული მითოლოგიით ჩვენ ვხედავთ, რომ ნოეს შვილთაშვილი ეს არის ქართლოსი. ხოლო სემის შვილთაშვილი, ნუ ეგენ ახლა დიდხანს ცოცხლობდნენ და იქვე არიან ახლომახლო ერთმანეთთან, არის ყებერი. და თუ ჩვენ დავეხტნობით იმ ტექსტებს, სადაც ნათქვამია, რომ აი კვიდროს იაფეთის მოდგმამო სემის კარვებიო და იცხოვრო სემის კარვებშიო, ის გამო ჩვენ ვიძახით, რომ ისინი ერთად ცხოვრობდნენ რომელიღაცა ზღვისპირეთში. ზღვისპირეთია ნახსენები და ერთად ცხოვრება ამ ხალხის, სემის, კამის და იაფეთის. ეს ბევრ ამას იძლევა ჯერ. ჯერ ჩვენ არ ვიცით, რომელი ზღვისპირეთია ჯერ. ვერსიის სახით ჯერ დავდეთ, რომ ეს უნდა იყოს კოლხეთი. მაგრამ ი ბოლომდე გავიყვათ ამ ჩვენ ვერსიას თუ არა, ამაზე ვსაუბრობთ ახლა. მივართ იქამდე, რომ ეს იყოს შავი ზღვისპირეთი. თუ სემიტებს და იაფეთიანებს არ ვახსენოთ, მაშინ ის პერიოდი, ასე ვთქვათ, ქართლოსის პერიოდი, უნდა ვთქვათ ასე, რომ აი ამ პერიოდში კოლხეთის ტერიტორიაზე ერთად ცხოვრობდნენ ყებერიანები და ქართლოსიანები. და მე აი თანდათან თქვენს დაინახა, თუ რატომ გაუსვა ბიბლია მანდამაინც ყებერს ხაზი, იმიტომ რომ სემს შვილების მეტი რაღაც, ხო? და ისეთი ნამეწერია შემდეგ, რომ ყებერ შეეძინა ფელეგიო და მის დროს გაიყო ქვეყანა. აი ამ ტექსტის მიხედვით, ამ ელემენტარული ტექსტის მიხედვით, სადაც წერია თურმე, რომ ყებერი ძის ფელეგის დროს გაყოფილა ქვეყანა, ჩვენში უკვე იბადება ის სცენა, რომ ქართლოსიანთა და ყებერიანებს შორის რაღაც მოხდა, რაღაც დაპირისპირება, რომ ყებერიანებმა დატოვეს კოლხეთის ტერიტორია და გადასახდნენ შუამდინარეთში. ამ პატარა ტექსტის მიხედვით უკვე ჩვენ მიმართულებაში გვიძლია შევცვალოთ. შუამდინარეთან კი არ მოდის მიგრაცია კავკასიისკენ, არამედ კავკასიიდან მიდის მიგრაცია შუამდინარეთისკენ სემიტების სახით. არ არის გამორიცხული, რომ ყებერიანთა მოდგმასთან ერთად სემის სხვა მოდგმებიც გახოლოდნენ ყებერიანთა მოდგმას. მან კი არა ჩანს ისაც, შემდეგ და შემდეგ კიდე უფრო მივხვდებით, რომ რაღაც ნაწილი ქართლოსიანებისაც კი გაყვა ყებერს შუამდინარეთში. და იქ ჩვენ ვხედავთ, რომ შემდეგ რო შუამდინარეთში აღმოცენდება იმპერიები: ბაბილონის, აქადის, ქალდეველების, შუმერების, და თითქოს ესენი სხვა ხალხია, უკვე ჩანს, რომ სწორედ ის ხალხია, რომელთა უმრავლესობა სემიტური მოდგმისაა, რომელთა ჩორეულ წარსულში დატოვეს კავკასიონის რეგიონი და გაემართნენ სამხრეთისკენ, კერძოდ შუამდინარეთისკენ, რომელმაც შემდეგ იქ აი ეს იმპერიები შექმნეს. დაგვრიც ჩვენ მეცნიერული მსჯელობით მივდივართ და ვიყენებთ იმებს, რასაც მეცნიერები იყენებენ, ხო? სემიტები, ქამიტები, იაფეტიანელები. არ უნდა დაისვას კითხვა. თვითონ ამ სემს, ქამს და იაფეტს. ანუ ნუეშთაუმებს, რომ შეჭან ატლანტებს ვეძახი და მაშინ თქვი მე, რომ მაშინ ატლანტებს მაგათ არ ეძახდები. და ისაც არ ვთქვი, რომ მიწის ქვეშედა რომ ამოდიან, ისინი ეროვნულობით ამოდიან. როგორც ეროვნულობით არის გაფატული დედამიწის ზედაპირზე დღეს ყველაფერი, ისე იყო მიწის ქვეშიც,
რაღაც ტერიტორიაზე ესენი ცხოვრობდნენ, რაღაც ტერიტორიაზე ისინი ცხოვრობდნენ. ოდა ხონა დაისვეს კითხვა, თუ ეროვნულობით ამოდიან, ეროვნულობა ჰქონდათ აი ამ ხალხს. გეიძახი ცემი კამი დაიაფეთი, ეროვნულობა არ გააჩნდათ მაგათ. და აი რა სახის ისტორია იშლება ჩვენ წინ. ის ერთ პირი ხალხი, რომელიც დაძრულა და მოსულა რომელიღაც ტერიტორიაზე, რომელიც ბიბლიაში შეყარით არის ცნობილი და ჯერჯერობით ჩვენი ვერსიით ეს მიგვაჩნია, რომ არის კოლხეთის ტერიტორია. და რომელთა ხალხის დასახლებასაც იწყებენ დიადი ატლანტები ნოეს სახით. წარმომავლობით არიან ქალდეველები. ეროვნულობა მათი არის ქალდეველი. და ისაც ირკვევა, რომ ისინი თურმე ეთაყვანებოდნენ დიდ დედა ღვთაებას. ანუ თაყვანს სცემდნენ რაღაც ფენომენს, რომელსაც ისინი მოიხსენებენ დიდ დედა ღვთაებად, დევქალად. და მიიჩნევდნენ მათ შვილებად თავს. და ამიტომაც ცნობილები ხდებიან როგორც ქალდეველები. და აქედან გამოდის, რომ სემის, ქამის და იაფეტის მოტკმა, ეს უძველესი ატლანტიდური ცივილიზაციის მოტკმა, წარმომავლობით არიან ქალდეველები. დაინახეთ, რა სახეს იღებს შემდეგ ისტორია. რომ ქამიტების ჩათვლით ისინი მოედენ მთელ კავკასიის ქედს, მთელ კოლხეთის დაბლობს და ჩავიდნენ მეთქი ევფრატისა და ტიგროსის სათავეებამდე. და თქვენ მერე ნახავთ და ამასაც ვიტყვი მე, რომ კანაან ქვეყანა ეს ისრაელის ტერიტორია კი არ იქნება, რომელიც მართლაც საოცარია, ხო? თითქმის დაუსახლებელია დედამიწა მაგ პერიოდში და ორი კახეთის ხელა ტერიტორიას ქმნიან თავისთვის ატლანტის დაომოვლები. ორი ატლანტელი ვერ დაეტოვა იქ არის. ეს უზარმაზარი ტერიტორია არის კანაან ქვეყანა. ანუ გვქნება ჩვენ საუბარი. ოდა აი შემდეგ ნახეთ, როგორ გრძელდება ისტორია. ხო, დავინახეთ ჩვენ, რომ ყებერის თავმარვეში გამოჩნდა აბრაამი და თურმე მისი სამშობლო ყოფილა ქალდეველთა ური, რომელიც ნამდვილად იყო შუამდინარეთში. მართლა პირდაპირ მეცნიერთა წისქვილზე ასხავს სპარს, რომ მიაჩნდათ იმ თავიდანვე, რომ შინყარი ეს იყო შუამდინარეთი. რომელიღაცა ზღვისპირეთის ტერიტორიაზე ცხოვრობდნენ ერთად ყებერიანები და ქართლოსიანები, რაღაცა მომხდარა მათ შორის და გაყოფილა მისი. მათ პერიოდში მე ვფიქრობ, რომ ქართლოს უკვე ცოცხალი აღარ არის. და ასე შემერია ვთქვა, რომ ეტყობა მცხეთოსის პერიოდში მოხდა ეს. და ჩანს ის, რომ ყებერიანები აიყარნენ იმ ტერიტორიიდან და დაიკავეს ტიგროსის და ევფრატის შუა წელი. და რაც ამ გასაკვირი იყო, შემეღებთ ესეც სურათს, რომ მთელი ის შემდეგი იმპერიები, რაც შუამდინარეთში არის და რაც უკვე იციან მეცნიერებმა, ყებერიანთა შთამომავლობის განაყოფები არიან, ხედავთ? და აქ უკვე ჩვენ ხვდებით, რატომ გაუსვა ვიღაცამ, ვის წერდა ბიბლიას, რომ სემიო ყებერის შთამომავალთა მამამთავარიც იყო. სწორედ ამიტომ გაუსვა ხაზი, რომ არ დაიკარგოს კავშირი იმ მოდგმას, რომელიც რჩება, რომელიღაცა შავი ზღვის ტერიტორიაზე და იმ მოდგმას შორის, რომლებიც არიან შუამდინარეთში. და თან ეს კიდე იცით რას გვანახებს? აი ეს წიგნი, რაც მე შემდეგ ბიბლიათ არის ცნობილი, იწერება შუამდინარეთში, ხედავთ? იმიტომ რომ იმ პერიოდში იწერება, როცა ის ვიღაცა სპეციალურად ხას უსვავს, რომ მომავალმა თაობებმა იცოდნენ, რომ აი აქ იმპერიები რომ იქმნებიან, ბაბილონი, აკადი, ქალდეველები და ასე შემდეგ, მათ სიცხლით ნათესაური კავშირი აქვთ იმათან, ვინც რომელიღაცა ზღვისპირეთში იყო და მე კიდევ ვიმეორებ და მოდით რა, პირდაპირ კოლხებს ვახსენებ ხოლმე და თუ ვერ გავიყვან ეს კოლხე და სხვა ვერსია გექნებათ, ნუ თქვენი გამარჯვებით და იქნებათ, თავარი ხა ჩვენი რა, მე გამარჯვებთ თქვენი. ადამიანის თავარი მიზანი უნდა იყოს მოძებნოს ჭეშმარიტება რა. ისე ხომ წადე იქნება, თქმილი იქნება, ვიღაც მოსწონათ იწერება, კაცო ეს ისტორიები მე აღარ გავიჯერა. კიდე იმეორებთ რა, რომ
სემიტელები არიან, ყებერიანთა შთამომავლები არიან ისინი, რომლებმაც მე შექმნეს ბაბილონის იმპერია. შექმნენ, აბა რა იქნება, ჩვენ უბრალოდ, ჩვენ მთელი უბედურობა ის არის, ჩვენმა გონებამ სემი ქამი და იაფეთი დაინახა როგორ პიროვნებად, რიგით ადამიანებად, აი როგორ ჩვენ ავართ რა. ატლანტა შთამომავლები არიან მეთქი, ნახევრად მეთკაცები არიან მეთქი ხალხნო. მაგან გააფუჭა ეს ყველაფერი, წარმოსახვაც დავკარგეთ ჩვენ რა ხდება რა. ძალიან უზარმაზარი ვიღაცები არიან მეთქი სემის სახით. ხო და რაღაც ასე ხას უსვავს ბიბლია ყებერის შთამომავლებს. მე არ ჩანს, იცი ბიბლიაში სიმართლე გითხრათ, ეს ყებერი რომ ვიღაც ძალიან დიდი პიროვნება უნდა ყოფილიყო რა, ძალიან დიდი. და ახლა თქვენ მიხვდებით, მე რატომ იმაჩნია, რომ ის იყო ძალიან დიდი პიროვნება. მაშინ, როდესაც ბიბლიაში მითს დიდ პიროვნებაზე საერთოდ არაფერი არაა ნათქვამი. და ახლა მიხვდებით. ბიბლიის ამთავის შესწავლის დროს ჩანს მხოლოდ ერთი რამ. ვინც ამ წიგნს ქმნის, ის ცდილობს, რაც შეიძლება ჩქარა გაუატაროს. ის თაომავლები, რომლის შესახებაც ბიბლია არაფერს აღარ იძახის მე. და მისტრაფის ხოროთ იქითკენ, რომ მიგიყვანოს ყედერის გავლით იმ პიროვნებასთან, რომელიც ცნობილი არის ჩვენთვის როგორც აბრაამი. და აი აბრაამის შემდეგ იწყება თითქოს ახალი ეპოქა. და სწორედ ახლა ჩვენ ამ ეპოქას უნდა გავყვეთ, აბრაამის ამ ეპოქას, და ნახოთ რა მოხდება. აბრაამს აქვს გამოცხადება. და ამ გამოცხადებაში უფალი უბნება მას, რომ ის უნდა დაბრუნდეს იმ ქვეყანაში, რომელ ქვეყანასაც ის მიანიშნებს. და საუბარია ქანაან ქვეყანაზე. და მე მინდა წინასწარ გითხრათ, რომ ფაქტიურად უფალი მოუწოდებს აბრაამს დაბრუნდეს იმ ქვეყანაში, საიდანაც ოდესღაც ძალიან შორულ წარსულში მისი წინაპრები აიყარნენ და მოვიდნენ შუამდინარეთში. ფაქტიურად უფალი აბრაამს აბრუნებს თავის წინაპართა სამშობლოში, რომლის შესახებ არ ჩანს ახლა იცის ეს აბრაამა თუ არა, რაღაცა მაინც ეცოდინებოდა, იმიტომ რომ წარმომავლობას ეს ადვილად არ დაკარგავდნენ ხო. მაგრამ ისტორიული გზა იცით როგორ მიდის შემდეგ, რომ ვიდრე ქანაანის ქვეყანაში მივა აბრაამი, ხვდება ეგვიპტის ტერიტორიაზე. და ახლა ერთი ორი სიტყვით ამაზეც გეტყვით, იმიტომ რომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა შემდეგ აღარ ექნება. ეგვიპტიდან ისე ბრუნდება შემდეგ ქანაანში და ირახდება ეგვიპტის ტერიტორიაზე. მეუღლეს ეტყვის, რომ ვითომ ჩემი დახარო, რომ მე აქ რა ვიცი ვინ არიან ეს ხალხი, რომ შეიძლება ისე მოეწონოთ ლამაზი ხარ, რომ ეტო ამის ცოლიაო, არიან მომკლავნეო და როცა ვიცი და არიო, იქნებ შენი წყალობით გადარჩეო, კაი გადარჩენა რა, პირდაპირ ცოლს უტოვებდა იმათ ეგვიპტელებს ხო. მე განმესმის მეხლეს არ კითხები, სიმართლე კითხო და რაღაცას იზეს კითხედა, რომ პირადად ჩემთვის მოსწონე, ნამდვილად არ არის. მაგრამ თქვენ დაინახეთ ის, რამ ხელა შული აღმოაჩნდა თვითონ ეგვიპტელებს, რომელსაც ეს არ იცნობს. ხოდა თუ არ იცნობს, მარტო ამ ტექსტიდან ჩანს, სულ არ ეფიქრათ დამჩვენ თეოლოგებს, დამჩვენ ეკლესიის, რომ ეს წარმოა დედამიწის ზედაპირზე არ მომხდარა. პირიქით, დედამიწის ზედაპირზე მოვიდნენ რაღაც დიდი ცივილიზაციის ხალხი. აბა ეგვიპტის ცივილიზაცია საიდან, სემი ქამი და იაფეტია მარტონა? ეს ეგვიპტე საიდან გამოშა? საერთოდ განსხვავებული კულტურის და იმ ხელაშ ჯურის დამცველები, რომ ფარაონ უმსაყვედურებს, რაც ოდაში მადმევინებდიო, ეს ეს მიშინ ეს რა გააკეთეო. ა შენ ცოზე დემი დაარიო, ეს რამ გათქმევინაო? მე სერიოზულად ფიქრობდი, ისე მომეწონა, ცოლად მიდა და მომეყანაო და რაც ოდაში ვდგავდი, იცი ფეხსო. და რას კი არ გაკიცხავს და კი არ დაждჯის? გააფს შოქროზე და ვერცხლით კარგია, არა რამ ხელას თუ მომწყარობა იცი ახლა და ოღონ ჩემი მისასღალი ახლა დატოვება, ვერ მოიქეცი შენ კარგად რა. არა გააყოლებს ხალხზე, გაატანს ოქროს, რომ გზაზე ვინმე ყაჩამია რაღაც არ გადაყოლოდა. მიასვლეთ ბოლომდე სადაც უნდა. და აბრაამი ბრუნდება
ქვეყანაში, რომელ ქვეყანასაც ეძახიან ქანაანს. ქანაან ქვეყანაში ყოფნის დროს ბიბლიური ტექსტები აბრაამს მოიხსენიებენ რამოდენიმეჯერ, როგორც აბრაამ ებრაელს. ამიტომ ესაც გასაკვირი ხდება, ხო? რატომ მოიხსენიებდნენ ასე აბრაამ ებრაელს? როცა ჩვენ უკვე ვნახეთ, რომ აბრაამი მოხსენებულია როგორც ქალდეველი. და ეს ყველაფერი გამომდინარეობს მის იმ წინაპრიდან, რომელიც წინაპარიც ბიბლიამ გაგვაცნო ყებერის სახელით. სახელი ყებერი იგივეა, რაც ებერი. და სწორედ აქედან წარმოიშვა სიტყვა ებრაელი, რომელიც ნიშნავს არაეროვნულობას, როგორც დღეს მიაჩნიათ თვითონ ებრაელებს, არამედ წარმომავლობას, თუ სემიტური შტოს, რომელიც წარმომავლობის შტოა აბრაამი. სხვათა შორის ის, რომ ყებერი არის იგივე ებერი, ამის შესახებ ახალი აღთქმის ტექსტებიც საუბრობს. და თქვენ შეგიძლიათ ეხლა გადაშეროთ ლუკას სახარება და მოძებნოთ იესოს შთამომავლობა. როგორც იქ შთამომავლობა როგორ იქნება, ისეთ დაწერილი უკუსვით მიდის. ანუ როდესაც ჩვენ პირდაპირ ისვლით მივდივართ, როგორ, რომ ვისი შვილი იყო ის. და ეხლა უკუსვით წავართ, ვისი მამა იყო წინა თაობის. და თქვენ ნახავთ, რომ ფელეგის შემდეგ იქნება განაყებერი, როგორც ძველახმაშია ნათქვამი. არამედ ფელეგის შემდეგ იქნება ებერი. რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ყებერი და ებერი ეს ერთი და იგივე სახელი, ერთი და იგივე პიროვნებას არ აქვს საქმე. უბრალოდ რათა განვაში თქვენ ხო იცით, რომ იცვლება სიტყვის მნიშვნელობები, აკლდება ზოგჟერმატება, რაიმე ბგერა, ზოგჯერ აკლდება რაიმე ბგერა დროთა განმავლობაში. და აგრეთვე მინდა თქვენი ყურადღება მიაქციო იმას, რომ საქართველოში შეინიშნება ბუსსა და ბუს მონაცვლეობა. აი, იბერია და ივერია სხვადასხვა ქვეყნები კი არ არის. არამედ ერთი და იგივე ქვეყანაზეა საუბარი რა. და ამიტომაც მე შემიძლია ვთქვა, რომ ყებერი შეიძლება და იგივე ყოფილიყო როგორც ყებერი. და რაც უნდა გასაკვირი იყოს, საქართველოში რამის დღემდე შემორჩა ის, რომ ებრაელებს ქართველები უწოდებენ ყებერებს. აი, საიდან მოდის და რამდენი ხანია მოდის ეს ამბავი? აბა რატო უწოდებდნენ ქართველები ებრაელებს ყებერებს? და აქ უკვე ჩვენ ხვდებით, თურმე რატო უწოდებდნენ. ყველაფერი ეს გამომდინარე არის ებერისგან. ანუ გინდა გითქვია ყებერი, გინდა გითქვია ებერი, იგივე ებრაელი და გინდა გითქვია ყებერი, ეს ერთი და იგივე პიროვნებაზე საუბრობ შენ. და რაც ანუ ებრაელებს გაუკვირდეთ, ებერიანობა, იგივე ებრაელობა, ეროვნულობას არ ნიშნავს. ნიშნავს წარმომავლობას. ვისი შტოს შვილი ხარ შენ? და ამან მერე შემდეგ ეროვნულობის სახე მიიღო. და დღეს, როდესაც ვლაპარაკობთ ებრაელზე, გულისხმობთ ეგრევე ეროვნულობას. ეროვნულობა არ არის ეგა. და ახლა ნუ გაუკვირდებათ ებრაელებს, თვითონაც არიციან. თქვა შენ ებრაელი, სულ არ ნიშნავს იმას, რომ შენ მიუთითე ახლა მის ეროვნულობას. შენ მიუთითე ფაქტიურად მის წარმომავლობას, რომ ის ყედერის წარმომავლობაა. თორე ეროვნულობით ქალდეველია ისევე, როგორც სემი იყო ქალდეველი, ქართლოსი იყო ქალდეველი და ქამი იყო ქალდეველი. ხდება ის, რომ ღმერთს უნდა დააბრუნოს აბრაამი ისევ იმ ტერიტორიაზე, სადაც ოდესღაც, ვიდრე ისინი დაყრის შემდეგ მოვიდოდნენ შუა მდინარეთში, მისი წინაპრები ცხოვრობდნენ იმ ტერიტორიაზე. და ისევ უნდა, რომ აბრაამი მოიყვანოს იმ ტერიტორიაზე. და იმ ტერიტორიის შესახებ ეუბნება, რომ შენ მემკვიდრეობას დაუმკვიდრებო მე ამ ქვეყანას. და ხა როცა მე ამას ვკითხულობდი, ცოტა არ იყოს ამ სიამოვნო და ხო ერთი რაღაცა, რატო? იმიტომ რომ მე კოლხეთს მივიჩნევ, ხო? იმ ქვეყნად.
სადაც წარსულში ერთად ცხოვრობდნენ სემიტელები და იაფეტიანელები, კერძო ტყებერიანები და ქართლოსიანები. და თუ პალეუბნება, რომ აი მიწას მემხედველობაში მაქვს კოლხეთის ტერიტორია, შენს თავმოურვოს და უმკვიდრებო, ეგრო არ მომეწონება, ეჭვგებარებად. მაგრამ გავავრცელოთ ჩვენ მაინც ვლაგზიდან გადავუხოთ. ამიტომ, ვიდრე დავიწყებდეთ აბრაამის და მისი შთამომავლობის ეპოქას, რომელსაც დეტალურად შევისწავლით ჩვენ, მოდით ერთხელ კიდევ გავიაროთ ის, თუ რა დავინახეთ ჩვენ აბრაამის ეპოქის დაწყებამდე. ჯერ კიდევ სროლოულ წარსულში, ეს არის უთე ჩემი ვერსია, კოლხეთის ტერიტორიაზე ცხოვრობდნენ სემიტები, ქამიტები და იაფეტიანები, რომლებიც თანდათან შემდეგ გაიშალნენ ამ ტერიტორიაზე. ქამიტელები ჩამოვიდნენ ამის ევფრატისა და ტიგროსის სათავემდე, სემიტებმა და იაფეტიანებმა მოიცვეს მთელი კოლხეთის ტერიტორია და კავკასიის ქედი კასპიის ზღვამდე. ძალიან ძალიან დიდ ტერიტორიაზე არის აქ საუბარი. და შეიძლება ითქვას, რომ სემიტების შთამომავლები და იაფეტის შთამომავლები ერთად ცხოვრობენ კოლხეთის ტერიტორიაზე. ეს ძალიან შორეული წარსული. შემდეგ ხდება ასეთი რამე, რომ იაფეტის შთამომავლებსა და სემიტის შთამომავლებს შორის, კერძოდ ებერიანებსა და ქართლოსიანებს შორის ხდება ეს დაპირისპირება. რის გამოც ჩვენ ვთქვით, რომ ებერიანები იყრებიან იმ ადგილიდან და მიემართებიან შუა მდინარეთის ტერიტორიას. და მაშინ ჩვენ ისაც შევნიშნეთ, რომ უბრალოდ არ გამოვრიცხეთ, რომ ებერიანებთან ერთად სემიტების სხვა მოდგმები შეიძლება რომ მათ გაყოლოდნენ. როგორც ხდება საერთოდ რა, ესეთი ფაქტები ჩვენ დღესაც წინ გვქონდათ, აფხაზეთის ისტორია აიღეთ, ხო? იქიდან აიყარნენ ქართველები და მოვიდნენ ამ ტერიტორიაზე ჩვენთან, ხო? თუმცა იქ დარჩნენ სხვებიც და შეიძლება სხვა ერმომლებსაც გამოყვნენ ამ ქართველებს. ამიტომაც ჩვენ ვარაუდობთ, რომ არ არის გამორიცხული, რომ მარტო ებერიანები კი არ წავიდნენ შუამდინარისკენ, არამედ სემის სხვა მოდგმებით წავიდნენ მათთან ერთად. და ისაც ვთქვით ჩვენ ამას ხაზი გაუსვით, რომ არც ის არის გამორიცხული, რომ ქართლოსიანთა რაღაც ნაწილი წასულიყო შუამდინარეთისკენ. ნუ ამის შემდეგ მერე მათ მიერ იქ შუამდინარში ხდება სხვადასხვა იმპერიების შექმნა. და ეს ყველაფერი ჩვენ ასე მოხდა თუ არა, რასაც ხელ მოუყვები, ხო? ეს უნდა გამაგრებული იქნას ტექსტებით, ხო? და ისაც უნდა ითქვას, რა შეიძლებოდა ყოფილიყო მიზეზი, როცა ებერიანები აიყარნენ და წავიდნენ შუამდინარეთში. და ახლა დავაკვირდით ჩვენ იმ ტექსტებს, რასაც მე ახლა თქვენ მოგახსენებთ და გაანალიზოთ ეგ ტექსტები და თქვენც რომ დაიწყოთ ჩამოყალიბება იმ ისტორიის შესახებ, თუ რა მოხდა წარღვნის მერე მაგ ტექსტების გათვალისწინებით, თქვენც ისეთივე ისტორია ჩამოგიყალიბდებათ, როგორც მე ჩამომიყალიბდა. დავიწყოთ და დავიწყოთ იქიდან, რომ გახსოვთ, მე გითხარით, როდესაც რამე ადგილიდან აიყრებოდნენ ძველი ცივილიზაციის სახლი და ესეთი რამ დღესაც შეინიშნება, დღემდე მოვიდა ასე და გადასახდებიან სხვაგან, აუცილებლად დაარქმევენ იმ ტერიტორიას, იმ სახელს, რა ტერიტორიაზეც ისინი გადმოსახდნენ, ხო? აი, ერთ ელემენტარ მაგალითს მოვიყვანთ, ხო? სვანეთიდან გადმოსახდნენ სვანები, ხო, მარნეულის რაიონში, ხო? ისინი გადმოსახდნენ სოფელ ხაიშიდან და იმ ადგილსაც, სადაც ახლა ცხოვრობენ, აი, ფაქტი წინ არის. იმასაც ხაიში დაარქვეს. ამით მე იცით რის თქვა მინდა. თუ ყებერიანები აიყარნენ კოლხეთის ტერიტორიაზე, როგორც მივიჩნევ მე, და წავიდნენ შუამდინარეთში და იქ დაარსეს ქვეყანა ქალდია, გამოდის, რომ სანამ იქ დაარსებდნენ ქვეყანა ქალდიას, მანამდე კოლხეთის ტერიტორიაზე უნდა ყოფილიყო მათ მიერ დაარსებული ქვეყანა ქალდია, დედაქალაქი გური. იყო კოლხეთის ტერიტორიაზე ქალდევერთა ქვეყანა,
და მე გითხარით, რომ მე ვეყდნობი უძველეს ტექსტებს, სადაც ჩვენი მემატიანები წერენ რაღაც რაღაცებს. და აი დააკვირდით ამ ტექსტს. და ნეტარი ჰაბო, უფრო ისღა მადრობდა ღმერთსა, რამე თუ იხილა მან ქვეყანა იგი სავსე ქრისტეის სარწმუნოებითა. და არავინ ურწმუნოთაგან იმკვიდრად იპოვების საზღვართა მათა. რამე თუ საზღვარი მათ არის ზღვა იგი პონტოისა, სამკვიდრებელი ყოველთა ქრისტიანეთა. ეხლა სადღა სამკვიდრებელი ყოველთა ქრისტიანეთა? დაიცვა მუსულმანებს ყველაფერი მათ. აი დაკვირთ ხლა მათგის ვისაზღვრამდე ქალდიასა, ტრაპიზონტია მუნ არს. აი ვისი ტერიტორია იყო ტრაპიზონი, ხედავთ? მთელი საქრისტიანოსი ქართველთა ტერიტორია იყო ეს. პირდაპირ წერია, რომ ტექსტში ნახსენები პონტოს ზღვა გვაცოს, რომ უძველესი ქალდია ჯერ კიდევ ადრეულ ქრისტიანულ პერიოდში ყოფილა შავი ზღვის მიმდებარე ტერიტორია. აფორტი. აი ტექსტი. ახლა ვნახოთ ის ტექსტი, რომლის შესახებაც ჩვენ საუბრობდით, რომ ოდესღაც ძალიან შორეულ წარსულში ებერის შთამომავლები, ესე ვთქვათ ებერიანები, ქართლოსიანებთან ერთად ცხოვრობდნენ კოლხეთის ტერიტორიაზე. და თქვენ წარმოიდგინეთ ამის შესახებ ეს ქართული მწერლობა. აი ხო ქართულ მწერლობა რო ყოველას ახლა ისე არ კონდეს გადაკეკილი, ეს კიდევ არა უშავს, მაგრამ სამწუხარო იცით რა არის. ეს ტექსტი იმ ქართულ მწერლობაში წერია, სადაც წმინდა ნინოს შესახებ არის საუბარი. და თერმა საქრისტიანო მიცის, რომ წმინდა ნინო იყო ის გოგო, რომელმაც ქრისტიანობა მოიტანა ჩვენს ქვეყანაში. და მასთან არის დაკავშირებული ეს ტექსტი. და ეს ტექსტი თელმა საქრისტიანომ და ჩვენმა მრევლმა და მაგრამ მგონი ისტორიკოსებმაც არ იციან. და თუ იციან, ამ ტექსტის გამოტოვება იქნებოდა ხოლმე. მე არ ვიცი რა მაშ არ ახდება ამ ქვეყანაში. აი რა წერია ამ ტექსტში. ეხლა ყურადღებით უნდა მოისმინოთ კარგად, იმიტომ რომ ძველი ქართული ენით არის დაწერილი და ქართული ენა ცოტა არ იყოს ძიმია, იცით? აი რა წერია ეხლა აქ. სადაც სარა ნიაფორი ეუბნება რაღაცას წმინდა ნინოს. და სხვათაშორის სარა ნიაფორი არის სომეხი ქალბატონი. და მართლა საინტერესო რამეა, იცით? მთელი ისტორიის განმავლობაში მე ბევრჯერ და მინახია სომხეთა ღალატი ქართველების მიმართ. მაგრამ აი აქ ეს ქალბატონი, მართლაც სომეხი ქალბატონი, ელოდება იცით ვიღაცას, რომ ვიღაცას რაღაც საიდუმლო უნდა გადასცეს, რატომ მან და მაინც მინდა ნინოს ირჩევს, ამას უკვე არიძახის იცით ისტორია. ამ ქალბატონმა ის ძალიან დიდი საიდუმლო საქართველოს შესახებ. და ირასეუნება ის წმინდა ნინოს საქართველოს შესახებ. როცა თვითონ წმინდა ნინომაც არ იცი სად არის საქართველო საერთოდ. აი ნახეთ რასეუნება. და იყო ოდეს მოხედა ღმერთმან წყალობით ქვეყანასა ამას დავიწყებულსა ჩრდილოისა. კავკასიათა სომხითა და თეულსა, რომლისა მთანი დაეფარნენ ნისა და ველნი ამურსა სდომისა და უმეცრებისა. წარმოგიდგენიათ რას იძახის? ამ ქვეყნის მთებიო დაფარა უკვე არმურმა და ცნობისა და უმეცრების ველმაო, სდომისა და უმეცრების ნისმაო. წარმოგიდგენიათ? საქართველოში დაცემის პერიოდი 1700 წლის ისტორიით იწყება, ხედავთ? დაიყო ქვეყანა ეს ჩრდილო მზისაგან სიმართლისა.
ძის აღმერთისა მოსვლისათვის და ცნობისა. თარცა სახელი ერქვა სამართალად ჩრდილო. დაკვირდით რა სიძახის ხლაკე ძალიან მძიმე ადგილია. დაიყო ქვეყანა ესე ჩრდილო მზისაგან სიმართლისა. ანუ დაჩრდილული იყო მათი გონება სიმართლის მზისაგანო. და სამართლიანად დაერქვა მას ჩრდილო ქვეყანა. და ჩრდილო იმიტომ კი არ დაერქვაო, რომ ან ჩრდილოში მდებარეობს და ამისგან არ არის განათებულიო, რამზე ჩვენ დაგვნათის თავზეო. ნახეთ როგორ იზახს ამას, არათუ ამას მზისა ნათლისაგან დაკლება იყო, ანუ აც არს დაკლებულ მისგან, რაღაც ფენომენზე იზახის, დაკლებულ მისგან, რომელსაც ყოველი ცასაქვეშე მყოფი იხილავს და ყოველს ხედავს იგი, რაღაც ფენომენზე იძახის, იმის ნათლისაგან არის დაკლებული ისინი. ეხლა მე ყველაფერ ამას გეტყვით თანამედროვე ენაზე, რომ უფრო გასაგები გახდეს თქვენთვის. სარა ნიაფორი ეუბნება ნინოს იმ ქვეყნის შესახებ, სადაც წაიღეს კვართი. ფაქტიურად ნინოს თხოვს, რომ სად არის ეს ქვეყანაო და ამ ქვეყნის შესახებ ესაუბრება. სარანიაფორი და ეუბნება, რომ იმ ქვეყანაშიო ძალიან დაუბნელდა გონება ხალხს. ოდესღაც ეს ქვეყანაო ძალიან დიდი ნათლის მქონე ქვეყანა იყო და ძალიან ამაღლებული და გასხმოსნებული ადამიანები ცხოვრობდნენ მათ. და ამიტომაც ამ ქვეყანასო დღესო ეძახიან ჩრდილის ქვეყანასო. ასე რომ ვთქვათ, სიმნელის ქვეყანასო წარმოგიდგენიათ. და ამ ქვეყნის სახელი ჩრდილო სამართლიანად ჰქვია მაგას. იმიტომ კი არის ამის სახელი ჩრდილი ამ ქვეყნისო, რომ ის ან ჩრდილოში მდებარეობს, ან იმ მზისაგან არის დაჩრდილო, რომელი მზე ჩვენ დაგვნათებს. არა, მაგიტომ არ არისო. მათმა დაივიწყეს ის მზეო, წარმოგიდგენიათ, რომელიც ყველაფერს ხედავს, ყველაფერს ასიცოცხლებს თავის სინათლით. და რომლის ხილვას შეუძლია ყველასო, ვინც ცის ქვეშეთში ჩავალ, სამყარი ხომ ვიცით უკვე სადაც მდებარეობს. აი მათ შეუძლიათ. თუმცა ის თვითონ კი ყველაფერს ხედავს. აი იმ მზის სინათლე დააკლათ ამ ხალხს. და იმიტომ არიან ამ დღეში. წარმოგიდგენიათ, 1700 წლის იქით უკვე საქართველოში იმ სინათლის დაცემა იწყებოდა, იმ ხალხის დაცემა, რომლებიც აი დღეს მოჩანჩალდნენ დღემდე. რა ხდებოდა თუმე საქართველოში? და პირდაპირ ეუბნება სარა ნიაფორი, რომ მათ უკვე აღარ იციან ის, რაც იცოდნენ მისმა დიდმა წინაპრებმა, თუ რა ფენომენი მდებარეობს მათი ქვეყნის, ასე ვთქვათ, ქვეშ, მიწის ქვეშ. ანუ კონტაქტი დაკარგეს იმ რაღაცა ნათელთანო, რომელი ნათელიც მათ ასე ძლიერ ცნობიერებას ანიჭებდა. თქვენ აუცილებლად კარგად ჩაიბეჭდეთ გონებაში ეს სიტყვები, რასაც სარა ნიაფორი ეუბნება წმინდა ნინოს. იგი ეუბნება რაღაც ფენომენზე, მზის მაგვარ ფენომენზე, რომელიც თურმე ყველაფრის მხედველია. ეს არის ის საიდუმლო, რაც უხსნის სარა ნიაფორი წმინდა ნინოს, და რომელზეც და თქვენ წარმოგიდგენიათ, საუკუნეებია ქართველ ერს მიქცეული არა ყურადღება. აი ეს ორი პატარა სტრიქონი ისეთ რამეზე გაუყვა ჩვენ ხალხს, რომ თქვენ ნახავთ რა მოხდება. და ამის შესახებ მართლა საცოდაობაა, რომ ერვა არ იცის. არ იცის ამის შესახებ ეკლესიამ, არ იცის ამის შესახებ თეოლოგებმა, ისტორიკოსებმა. მართალია ცოტა მძიმე ადგილია ზასაკითხად, მაგრამ სამწუხაროა, რომ ამის შესახებ ერმა არ იცის. აი ეს ამაზე მიდის საუბარი. და მერე უგრძელებს კიდე, რომ ქვეყანაში სადა თქვენ ახვართ, ხო ხო დავიკითხოთ მაგას. იქ ოდესღაც იცით ვინ ცხოვრობდნენ. და ახლა მას დავიკითხებ, რასაც ხო ვინ ცხოვრობდნენ. და თქვენ ნახავთ რა, რომ საქართველოს მიწის ქვეშ მართლა რაღაც ნათებაა რა.
და თქვენ გაიცნობთ რა არის დედა ღვთაება და რატომ უწოდებდნენ ჯერ კიდევ უძველეში საქართველოს ღვთისმშობლის წირყვადი ქვეყანას, რომელსაც არაფერი საერთო არ აქვს იესოს დედასთან. და საბოლოოდ მიხვდები თუ ყველა ესენი რატომ მოდიან თურმე საქართველოში დაწყებული ქართლოსიდან დამთავრებული ასურელი მამებით და წმინდა ნინოს, ხო? თუ ის იერუსალიმი არის წმინდა ქალაქი, იქ არ არის ეს ბავშვი. რა უნდა რომოდი საქართველოში ყოფილიყო წმინდა ადგილას. კიდე გავიმეორებ, არათუ ამას მზისა ნათლისაგან დაკლებული იყო, ანუ აც არს დაკლებული მისგან, რომელსაც ყოველი სასაქვეში მყოფი იხილავს და ყოველს ხედავს იგი. და რომელსაც სიცხით მიშრიდის ნათლით ყოველს ადგილსა მიხედვის. და ეხლა უსმინეთ კიდე რა ხდება ამ ტერიტორიაზე. ასე არა თუ ერქვა ამისთვის ქვეყანასა ამას შრდილი. აი დააკვირჩებნა. არამედ იყვნენ ესოდენ წელნი. ადრე იყო ისეთი წლებიო და ესთენი ნათესავნი ნოვესითაგან და ებერისთაგან აბრაამისთაგან მუნშინა იყო იობ აზნაური. აი იდაპირ მიუთითებს რომ იყო წლებიო სადაც ნოეს ნათესავები ცხოვრობდნენო, ებერის ნათესავნიო და აბრაამის ნათესავნიც. მუნშინა იყო იობ აზნაური, წარმოგიდგენიათ? იობზე ხო არის ძველი ხმაში ლაპარაკი? და თქვენ წაიკითხეთ იობი, ახლა მე მაქვს წაკითხული და სანამას წავიკითხავდი, მე მაინც მივიჩინებდი. რატომ მივიჩინებდი? მეც არ მესმოდა, რომ რაღაც იობზე არის ლაპარაკი და რაღაც ეს სიგნია ბიბლია. ალბათ ეს ხდებოდა მეთქი რა, როცა ლაპარაკობს იობი უფალთან ისრაელის ტერიტორიაზე, მეთქი ნახეთ რა, ყველას ეს ისრაელი როგორ ჩაუდეს რა თავში. და კიდე ლაპარაკი არის, რომ იობი საერთოდ არ არის ისრაელის ტერიტორიაზე. და ამ ტერიტორიაზე კონკრეტის სადა არ ყოფილა საქართველოს ტერიტორიაზე. მუნშინ იყო იობ აზნაური, განცდილი გამცდელისაგან, ვითარცა იოსებ, მოსე, ისუმუდელი და მსაჯული. და შემდგომით შემდგომად, რომელი იგი ვიცით სმენად წიგნის სახმთოითათი. აი ეს ყველაფერიო ჩვენო ვიცითო სახმთოთა წიგნიდანო. და რა ხდება იცით? ამის მერე კიდე მიდის, უნდა წაიკითხოს შარბეთის კერბული და რო იგებს რაღაც აიდუმლოს სარანიაფორიდან წმინდა ნინო მოემართება საქართველოში. ეს ყველაფერი ვიცითო საღვთო წიგნიდან. ესე იგი ქართველებს რაღაც საღვთო წიგნი ჰქონდათ, ხო? აბა სანამ ქრისტიანობა შემოვიდა და საქართველოში არაფერი ჟული არ ჰქონდათ ქართველებს და არაფერი წიგნი არ ჰქონდა და არაფერს არ კითხულობდნენ. ისნობა კითხვა. ეგებს სწორედ ის წიგნი იყო ისეთი რამ ქართველებისთვის, რომელიც წიგნიც ქართველებს არ უნდა დაეკარგათ. ხან ევროთის წიგნით არის ცნობილი, ხან ეფუთით არის ცნობილი. გახსოვთ ჩვენ თქვით, რომ ქართლოსიათა და ყებერიანებს შორის მოხდა დაპირისპირება, რის გამოც ყებერიანები აიყარნენ კოლხეთის ტერიტორიიდან, მეთქვი, და წავიდნენ ასე თქვით გაიქცნენ შუამდინარეთში. და იქ შექმნეს მეორე კარდავერტი ქვეყანა, მეთქვი. და ეხლა მე წაგიკითხავ თქვენ ტექსტს, რომელიც უკვე ეხება იაკობის ეპოქას. და იაკობის შთამომავლობის ეპოქას. რა დროსაც ყებერიანთა შთამომავლობის ეროვნულობა იცვლება. ყებერიანები ეროვნულობით ხომ ქალდეველები არიან? აი ეგ ეროვნულობა იცვლება. და ყებერიანების ეროვნულობა უკვე არის ისრაელიანები. და ეხლა მე კიდე წაგიკითხავთ ამ ტექსტს, რაღაც ფრაგმენტს. იმიტომ ამ ტექსტს კიდევ დაუბრუნდებით ჩვენ და უფრო კარგად გავარჩევთ, როცა აი მაგად გისმივადგებით იაკობის ეპოქას. და აქ უკვე დაკვირვებული თვალი დაინახავს და მიხვდება იმას, რაზეც მე საუბრობდი ამ ისტორიის მოყოლის დროს.
აი დააკვირდით ახლა აი ამ ტექსტს, ეს არის ივდითი. თავი მეხუთე, თქვენ შეგვიძლიათ ახლა ვე წაიკითხოთ პირველიდან მეორე თავის ჩათვლით. მე მეხუთე თავიდან დავიწყებ ამის კითხვას. მიუგო მას აქიორმა ამონიანთა წინამძღოლმა, ისმინო შჩემა უფალმა სიტყვა შენი მორჩილის პირიდან და გაუწყებს სიმართლეს იმ ხალხზე, რომელიც თაზე სახლობენ შენს მახლობლად, არამოა ტყვილი შენი მორჩილის პირიდან. ეს ხალხი ქალდეველთა შთამომავალია. აი რას ეუბნება, ხედავთ, ისრაელიციანებზე. ეს ხალხი ქალდეველთა შთამომავალია. წინათ შუა მდინარეში ცხოვრობდნენ. აი, აბრაამის პერიოდი. წინათ შუა მდინარეში ცხოვრობდნენ. რადგან არისურვე შედგომოდნენ ღმერთებს თავიანთი მამა-პაპისა. წინათ შუა მდინარეში ცხოვრობდნენ. და იმიტომ ცხოვრობდნენ, რომ არისურვესო იმ ღმერთებს შედგომოდაო, რომელ ღმერთებსაცო მათი мама papa შეუდგაო. ის мама papaო, რომლებიც ქალდეველთა ქვეყანაში იყვნენ შობილინი. ხედავთ, სხვა ქალდეველზე მიუთითებს. აი, იმ ქვეყანაშიო, მათი мама papa სხვა ღმერთებს შეუდგაო. და არისურვესო იმ ღმერთების შედგომაო. დაი დაგვიდეთ ახეთ როგორც ეს გადაუდგენ წინაპართა გზას და ცის ღმერთს დაუწყეს თავყანისზემა ღმერთს რომელიც შეიმეცნეს და რომელმაც ჩამოაშორა ისინი თავიანთ ღმერთებს გაიქცნენ შუა მდინარეში და იქ სახლობდნენ დიდხანს ა ბატონო ყველაფერი ერთ-ერთი მოდის რომ სადღაც არსებობდა ქალდია და ჩვენ ვიზახით რომ ეს იყო კოლხეთის ტერიტორია იქ რაღაცა პროცესები დაწყებულა ქართლოსიანებსა და ყებერიანებს შორის. ყებერიანებს არ მოსწონებიათ, რომ მათი წინაპრები უკვე დაიწყეს სხვა ღმერთებზე საუბარი. განუდგნენ მათ, ანუ ქართლოსიანებს ამოკიდგენიათ, ზე ქართლოსიანები გამომდივართ და მრაშავეებს ხედავთ. და დატოვეს ქართლის ტერიტორია ამ ყებერიანებმა და წავიდნენ შუა მდინარეთში. როგორც ტექსტში ხედავთ, ქართლოსსა და ყებერიანებს შორის დაპირისპირება გამოწვეული არის რელიგიურ ფონზე. და ტექსტში აღწერილია, რომ ყებერის წინაპრებმა, თვითონ ქართლოსიანთა წინაპრებმა დაივიწყესო ცის ღმერთი. და როდესაც ადამიანი ცის ღმერთს ივიწყებს და უკვე იწყებს თაყვანისმას რაღაც ქნილებების, ეს უკვე კერთაყვანისმლობა. და იყებერიანებზე წერია, რომ მათო შეიმეცნეს ცის ღმერთიო. და არ გაყვნენ იმ გზას, რომ სხვა რაღაცა თაყვანისმლები გაიჩინეს იქ ადამიანებმა. და მას ფოთაშორის რაც უნდა ძნელი იყოს ჩვენთვის ქართველებისთვის გასაგონად სიმართლეა და რას ქართლოსიანებზე იძახის იცით ამას წარმოგიდგენიათ მე მაგალითად ეს არ გამიკვირდა იცით იმიტომ რომ მე ვატყობ ამ ხალხს დიხანია მე ვაკვირდები რაღაც რაღაცებს იმ თავიდან აი თითქოს მოთხოვნილება აქვს რა კერკები ყავდეთ რა კერტაყვანის სამლობას ვერ გაცნე რა ხოდა ეხლა კიდევ ერთი რამე დაგვჭირა ქართულ წერილობაში არის რამე არის აღწერილი რომ მასლა მოხდა დაპირისპირება სადმე ისეთი რამე დეტალი მაინც ჩანს რომ შეიძლება და რვასე მოხდარიყო და თქვენ წარმოიდგინეთ ეგაც ქართულ წერილობაში არის დაწერილი და ამიტომაც ვიძახი ისტორია თავიდან არის და ეს აი ეს ტექსტი დაუბრუნდეთ ისევ ქართლოს და დავაკვირდეთ ამ ბოლოს ტრიქოს აი რა არის აქ ნათქვამი აღაშენა ქალაქი და უწოდა სახელი თვისი ქალაქსა მას ქართლოს რომლის გამო ეწოდა ქვეყანას ამას ქართლი ზე ქართლი ეწოდა ქართლოსის გამო აი ეს პერიოდი როცა ჯერ კიდე ქართლოსი ცოცხალია
ყველაფერი მიდის კოლხეთის ტერიტორიაზე ნორმალურად. არის სიღრმის თაყვანისცემა, არის ჯურის დაცვა იმდროინდელი და ყველაფერი მიდის ღვთის მოსაწონად ამ ტერიტორიაზე. და ამიტომაცო მისი სახელი იქცა საფისრად ქართლოსიანთა სამეფო გვარის მამამთავრად. და ამის შემდეგ უკვე, როდესაც ქართლოს იტოვებს დედამიწას, აინახეთ რა იწყება, იმიტომ თქვი, რომ ხევერების აღრა მცხეთის დროს უნდა მომხდარიყო. და აი ამას თვითონ ქართული მემატიანე გვამცნობს. აი შეხედეთ, მემატიანეს ცნობით მას ჟამსა მცხეთობის მამასახლისობის დროს დაივიწყეს დამბადებელი ღმერთი. აი, დამბადებელი ღმერთი დაივიწყოს ახლა. დამბადებელ ღმერთს დროს აივიწყებს კაცობრიობა, ვინც ქმნის სამყაროს, ვინც ქმნის ადამიანს, სიცოცხლეს, პლანეტებზე და დედამიწაზე. იმას რო დაივიწყებს ახლა ერი, იმერს ახლა კაი დღე დაადგება, როგორ ფიქრობთ რა. აი, წერია აგერა, აი. აი, როდიდან არის დაწყებული ქართველთა დაცემა? რო აღარ ეხილსა მე ეს ფილზე დადგომა და რაც ისტორიას უყურებს, ეს უთხოვებაში არის და ვიღაცისინი დაპყრობილი და რა ვიცი რა. კიდევ მეორე, მემატიანეს ცნობით მას ჟამსა მცხეთოსის მამასახლისობის დროს დაივიწყეს დამბადებელი ღმერთი და იქნებ მსახურთა მზისა, თოვარისა, ვარსკვლავთა ხუთა, ხოლო მტკიცა და უფროსი საფიცარი მათ იყოს საფლავი ქართლოსისა, რომელიც არმაში ქართში დაკრძალეს. წარმოგიდგენიათ? დამბადებელ ღმერთს კი აღარ ეთაყვანებიან, არამედ მზეს, ვარსკვლავებს და თვითონ საფლავს ეთაყვანებიან, წარმოგიდგენიათ ქართლოსისას. წარმოგიდგენიათ გვამის თაყვანისცემა, ჯეროდის დაწყებულა, ხედავთ? ეს ისიც რა არის ხაბნო? რა ვიცი, აი 10-ჯერ უარეს იკებ თაყვანისცემლობას. ერთხელაც რო გადადგას ერმა, ნამდვილი გვამის თაყვანისცემლობისკენ, სო იმერი საქმე არის დამთავრებული, თუ მთლიანად ერმა არ მოინანიეს. ეს ისეთი საშინელი რამეა რა. სამწუხაროა, რომ ეგ დღეს არის მითი ძითხავს, ეს რას ნიშნავს? რაც ყველაზე დიდი შესწომა, რაც დღესაც ხდება იქ რუსეთში, კიდე ლენინი უდებთ იქ არა და მართლმადიდებლები ვარ, რომ რუსები იძახიან. ეგეუნებით ხო, მთელი კაცობრიობაა წასული ხელიდან. და იმერი გაგრძელებაში ნახავთ, რომ ვიღაც დიდი პიროვნება იქ კაი დროის გასვლის შემდეგ რაღაცის გაკეთებას აპირებს, ამუარჩევს აბრამს და უნდა რომ აბრამი ისევ დააბრუნოს იმ მიწაზე, რომელ მიწასაც დაცილდა მათი წინაპრები ჯერ კიდევ შორეულ წასულში. ამ პიროვნებას და შემდეგ ისტორიის გაგრძელებას გავიგებთ შემდეგ ლექციაში. აბა, დროები.